ეხლა შენ იდეაში დას ისეთ შეკითხვა, რომელსაც გასაუბრებაზე უნდა უსვამდნენ UX UI დიზაინერებს რა. TBC მე ვერ დამაკავა ისე რომ საქართველოს ბანკს არ წავეყო. მე რამდენიმე სამსახურიდან ისე ვარ წამოსული, რომ მე სად უნდა დამეწყო მუშაობა არ ვიცოდი. იმ ხელაფული გამომიმუშავე, რომ ცოტა სახში რაღაცა დაეჭოდნენ რა ხდება აქ რა. ანუ მაგ დროს ეგ ფული რავი რა, არ ვიცი, ალბათ რა შეიძლება პარლამენტის წევრებს ქონოდა. ხო, იმათ ბაზასთან მივედი და რაღაცა პროვოკაციულად რაღაცა დაუხატე რა და ეხლა ყველა ადექითო გადითო და მარტო ანრი დარჩესო რა და ავსო მეთქი გავიშა. არასდროს არ მეგონა რომ მე დავიდებოდი და რაღაცა Corel-ში და Illustrator-ში გავხატავდი მაიკების დიზაინს. გამარჯობათ, მე ავთოვარ და გიბრუნდებით ტექრაშის შემდეგ ეპიზოდში და დღევანდელი ჩვენი სტუმარია ანდრე შაკიაშვილი, პროდუქტის დიზაინერი და კონტენტ კრეატორი. სალამი, მიხარია თქვენ პოდკასტში სტუმრობა. და ისმინა გავარდიშებ და ძალიან დიდი ხანია ჩამიწე. მართლა გეუბნები აპრილში თუ რა მაისში ჩავწერე და მე რობოტების ზოლაზე ვიყავი გადართული რომ მეთქი აი დრო არ დავკარგო მეთქი მაგაზე და აი მე დააბრუნებ, გაიხსენებ ძველ დიდებას. შენი არის როგორი კონტენტი, იცი მარტო ესეთი მაღალი განვითარების ტიპები უყურებენ რა, ვიღაცები ვერ გაიგებენ. ხო. ხო და თემას ახლა ისეს თუ შემოვაგდებ ახლა გეიმინგს და რაღაც მაგასაც ხომ არა ახლა. ხო, არ მგონია კი, მე არ მოუხდება. აი კრაფტინგის თემაში შეღონს რობოტები და რაღაცები. ეხლა კი ეგ ხო, ბას აი მოუხდება რომ არხსთო ან ეგ რატო არა? ნახოთ. მე ვაფშე ვლოგს გადავიღებდი, ტვინს შევჭამდი მაგაზე რა. აი ცოტა შენ გამოგდის ეგ რა, აი შენ რო ელაპარაკები ხოლმე შენ კამერაში რა, აი მაგას მე მგონია ცოტა დამოღამება უნდა, ხო? ბიჭო, მე ნახე როგორ არის დამოღამება ერთი უნდა, მეორე არის მე ვარ ცოტა ისეთი ტიპი რა, იმპულსური რა, ანუ ყველაფერი მეტყო, აი პოკერს მაგალითად ჩემნაირი ტიპები ვერ თამაშობენ, იმიტომ რომ სახეზე ყველაფერი ეტყობათ. ის რომ რაღაცები დამელაგებინა სახეზე. ანუ რეაქციები მაქვს ძალიან ისეთი მე რა, რომ აი მაგალითად კარში რო ჩავდგე, შეიძლება გოლი ვერ გამიტანო, იმიტომ რომ აი მენა ხვდები რა და სახეზეც ეგენი აისახება რა, ანუ და ეგ არის ისეთი თემა, რომ კამერასთან მუშაობა გინდა ეგეთი რაღაც რო გჭირს რა. ანუ მე არ შემიძლია რომ ესე დავждდე და იცი რა, ესე ერთი სახით გაყინული სახით რაღაცები ვილაპარაკო რა და ეგ მაგაზე რაღაცა დონეზე ვიმუშავე, მაგრამ რაღაცა იმის იქით ეხა ვეღარ ეხა სახიობი ხვარო არ ეხა ბოლო-ბოლო. აუ რამდენი დუბლი მაქვს ჩაწერილი იცი და ჩემი ძმა აქ რაღაცა ხელოვნური ხმა გაქვს აქ ანუ ბიჭო, აი უნდა დაიკი ბოლოს მივედი აზრამდე რომ დაიკიდე რა ეხა მე არ ვარ რაღაცა ისე რა ქვია რაღაც სახიობი და ბრიუს უილისი და რაღაც დენზელ ვაშინგტონი რომ მილიარდები მიხადონ რაღაცა ფაილოტის სერიების აუ ეხა აუ თაინცია დავამოყამე საქართველოში უფრო მეტად აქცევენ ეგეთ რაღაცას ყურადღებას ეხა აი ამერიკული ისეთი კომპუს რა იმდენად ისეთი აი თითქოს შეულამაზებელი პირდაპირ რაღაცა კიდიათ რა და ჩვენთან ყველაფერი გაიცდის არის ნახატებივით არის ყველაფერი რა ხო და აი ქართულ იუთუბერებს დააკვირდი აბა ვიდეოს რო იღებენ რამდენი მაინც კამერასთან მუშაობენ არა არც აინტერესებდა ეგ უნდა იყოს რომ მე რო დავჯდე და ეხლა აქ რაღაცა ძალიან მასწავლი რაღაცა შეესწრებით და იმები გავიწყო ლაპარაკი ანუ მაგ გადავფარო რა იმას რაღაც აქ ვამსვენე რა ხო თუ გამოგდის კაია რა და თუ არა და ეხლა მაგის გამო დავჯდე და იმიტომ რომ ხონია რა ადამიანებთან მაგაზე ლაპარაკი რომ აი ძალიან ლამაზები არიან რა სიტყვაზე ვიზუალურად რაღაცა და აი შენ YouTube-ისთვის ხარ და მოდი Instagram-ზე გადაიღე კონტენტი და ვერ იღებენ იმიტომ რომ როგორც გყავს ჩაურთავ ვაფშე იცვლებიან ტიპები რა ხო და რავი ვიღაცას გამოსდის ვიღაცას ვიღაცა ძალიან არტისტულია ვიღაცა არ არის არტისტული და რავი ეგ არის ანუ მე ვაფშე სხვა რაღაცა მაინტერესებს რა ანუ ეგ ვიღაცა დაწერს რომ რაღაცა ანუ მე მქონდა კიდე თვალის ისა რა რაღაცნაირად ანუ ერთ თვალზე რომ აი თუ დაუკვირდები ჩემ ვიდეოებს ერთ თვალს უფრო ვახამხამებ ვიდრე მეორე აი ამდენი ვიდეო მაქვს ნანახი და არც ერთხელ არ შემიმჩნევი ეგეთ მე ვატყობ რა ნუ შენ ხარ ალბათ მე როგორც ვატყობ ხოლმე მე რა მეშლება აი თუნდაც ვერბალურიდან კომუნიკაციის ნაწილში ხა ვიღაცისთვის შეიძლება როცა ისეთია რა საინტერესო თემა არის და ისმინება რა ყურისთვის ნორმალურად აღარ მიაქციოს ყურადღება და ნუ შენ რო ხარ შენ რო იცი ანუ მაგის გამო იმდენი რაღაც მაქვს კაპიჭა ანუ თვალებს რო ვახამხამებ ერთ თვალი უფრო ძალიან ჩამოდის მეორე რაღაც ნახევრამდე რა ეხა ეგ მარტო მივიცი მაგრამ ეგ იცის ეხა რაღაცა შეიძლება ოჯახის წევრმა იცის რა ეხა ეგ აუ ჩემმა კლასელმა პირველი კლასზე რომ მოვდივარ და ძმაკაცო ყველა მიცის და ის არის რა ქვია რომ დაუკვირდე ეხა ვინც არიან მაგების სპეციალისტები ეგენი მიხვდებიან მაგრამ ეხა ბიჭო ძალიან ისეთ ეხა ვაგრო დავჯდე და მაგაზე ვიფიქრო ვაფშე ვერაფერს ვერ გავაკეთებ რა ანუ თავიდან ვიდეოებს რო წერდი სადღაც 20 წუთი მქონდა რომ მასალა 20 წუთი როცა ვიდეო არის წუთი და 30 წამი რა
და ბიჭო მეთქი ანუ ესე თუ გავაგრძელე მეთქი ეხლა რა ის ხო არ არის რაღაცა დრამატურგია მთელი ხო არ უნდა ჩავდო და ნელ ეხლა ვიდეოს რო ვიღებ ხოლმე 10 წუთს არ ვწდები რა იმიტომ რომ რაღაცები დავამუყამე რა და ეგ არის ალბათ დროის ამბავი ხო პრაქტიკის თემა რასაც აქ მაგაზე ნალაპარაკები ადრე რომ მე მგონი შენთან ნილაპარაკან სხვაგან რომ იმდენად კომპლექსი მქონდაო კამერისო და რაღაცაო ეხლა რომ ვიდეოში ხო ლაპარაკობს რაღაცებს კი სიტყვა ხო ბევრგან აქვს და ჩემთან ამას თქვა რა არ მოიგინე ეხლა და ქათები იყო ხოლმე რაღაცები რაღაცას რო ვიძახე რომ მე ჰიტა ვარ და 160 IQ მაქვს მე ჰიტა ვარ და აი რამდენი შეიძლება 2 საათი გაგრძელდეს ეგ რავი რა просто უკვე აღარ მაინტერესებს ეხლა მიდის და როგორც გამოვა ხო რა თან გამოდის რა აშკარად იმიტომ რომ მე ხა მაგ ვიდეოებიდან გაგიცანი უფრო იმიტომ რომ მანამდე ესე არ ქონია შეხება არც იჯიდან და არც არაფერი და ძალიან გამიშტოდა და მე საერთო მეგობარიც მიშო აღმოგვაჩნდა და ადრე ვდებდი ხოლმე ძალიან ადრე რა ალბათ 5 დაჟე ადრეა უფრო დაანგვი აღარც მახსოვს ოღონდ მაშინ არ ვდებდი ხოლმე იმას რა ქვია UX UI მიმართულებას ძალიან მაშინ არც ვიყავი UX UI დიზაინერი ილუსტრაციებს ვაკეთებდი ძალიან ადრე და მე რატომღაც აღარ მახსოვს ანუ ზოგადად რაღაცა ისეაირია სიტუაცია რომ Facebook-ი ვაფშე ისქენი აღარ შევდიოდი ხოლმე ასე მიგდებული მქონდა მარტო Messenger-ს ვიყენებდი და მე ამ CG-ში რაღაცები დაგროვდა და ვიღაცები აკომენტარებდნენ რაღაცები და მე ეს UX UI თემით რომ დავინტერესდი, ანუ მე თავიდან დიზაინერის კარიერა დავიწყე როგორც ილუსტრატორის. ანუ ჯერ ვაფშე ფოტოებს ვაედიტებდი რა Photoshop-ში. ეგ რა დრო არის? აუ სკოლის პერიოდია რა, ახსოვს ორი წიგნი არსებობდა, შეიძლება გაგიგია Files.gz და ერთი იყო. ფოტოები Files.g მაგარით. ეხა აღარ არის მე მგონი Files. Files.g იყო არა. შეიძლება ჩვენი ქვეყანა ხო? ალბათ რესურსების 98% თან მომწონდა მან კიდე რა იდებოდა იცით ნუ თამაშების ფაილები ხო იდებოდა კიდე რაღაც თამაშები ფილმები ტორენტები ყველანაირი პროგრამა მაგით ვისწავლე ვაფშე კომპიუტერთან ურთიერთობა ფაილშის რაღაცა ანტივირუსების დიდი წიგნებას ვიზუალური ხო მაგით ვისწავლე და ყველაზე რაც მომწონდა რაღაცა ჯგუფებს უსმენდი რა Blink-182 რაღაცა მეტალიკას ეხაც უსმენ Limp Bizkit და ასე შემდეგ და მაგათი ლაივები ისინი იდებოდა ვიდეოები რა და ეგ ისეთი რამე იყო, რომ ეხლა მაშინ სად იყო YouTube და რა Avoid.g იყო Files.g და Download.g და რომელიც მე გადაკეთა Goal.g თუ რაღაც ეგეთი რა. და Goal ამ ორ საიტზე იდებოდა მარტო აუდიო ვერსიები, როგორც მახსოვს და აქ იდებოდა მულტიმედიაც. Must.g ხო ქონდა რაღაცა. აუ ეგ მე მგონი მე. Must.g მე იყო, ხო მარტო აუდიოები რო იყო. ამ Files.g-ზე შევდიოდი ყოველ დღე, ან მამა ჩემი ჭდებოდა მეილებს, ან მეთქი ცოტა ხანი დამს. ანუ რამე თამაშებს კი არ თამაშობ. ან უბრალოდ ფიდი მაინტერესებდა რა, რომ ძალიან მაგრად იმ დროისთვის UX-ურად ძალიან მაგრად იყო გაკეთებული და ბოლოში ლინკი ქონდა გადადიოდი მე ის კიდე რაღაცა სხვა საიტზე გადაგიყვანდა რაღაცა ის იყო რა ქვია წამზომი თუ ტაიმერი იყო და ნუ გადმოწერდი და ჯერ რა სიჩქარის ეგი წერდა მაგრამ ნუ აი რაღაცა პროცესით кайფოვდი რომ რა მაგრა იყო გაკეთებული და მან თუ ნახე სკოლის მოსწავლე ვარ მან თუ ნახე Photoshop-ის CS2 იყო თუ რაღაცა აღარ მახსოვს 3 რაღაცა ის ქონდა კიდე დაყენებული. ჯერ კიდე CS-ებით რო იწყებოდა. აუ რა ერქვა, ალკო რაღაცა ის იყო რა, ექსტრაქტორი იყო, რაღაცა აღარ მახსოვს რა. ალკოჰოლი 150 თუ რაღაც პროცენტი თუ რაღაცა ეგ სტრანსახელი ერქვა რა და ეს წიგნები გადმოწერდა ქართულად იყო. ჯერ ვაფშე არ ქართულად იყო ხო, ეხლა მაშინ რას გავიგებდი, ქართულად იყო ორივე. PDF-ებად იყო ორივე. შეიძლება იხაც ხონდეს. ეგ ისეთი მასალაა, რომ აი არ წამიშლია, მე მგონი Drive-ზე ავტვირთე. აი ესე გოგო ჭურმა და ვიღაცებმა იმუშავეს Photoshop-ის წიგნზე, გაქართულებაზე 2014-15 წლებში რა, უფრო ადრინდელი ამბავია. მონდა სკოლის მოსწავლე ვიყავ ხო მახსოვსა 13-14 წლის ტიპი ვარ რა და ეს რო გადმოვწერე, ანუ ძალიან მაგრად მაინტერესებდა, ნუ ეხა თამაშებს ხო ისევ თამაშობდი რა, PlayStation 1 მქონდა მანამდე Sega და რაღაც და ანუ ეგ სამყარო ძალიან მიზიდავდა, რომ აი როგორ შეიძლება რომ რაღაცა ჩემს სურათს ქონდეს ჩემი ძმის თავი და მაგაზე ღლიცინებდი და ანუ რაღაცა ფოტო ეგეთ რაღაცები მაგრად მიზიდავდა რა და ეს ამ სკროლისას მოუძებნე, უბრალოდ ფიძზე ამომიგდო რა და ეს ისეთი რაღაცა იყო, ჯერ ვაფშე ვერ დავიჯერე, რომ როგორ შეიძლება აი ამ დროს ქართულად PDF-ი რაღაცა გადმოწერე და იმდენად მაგრად იყო გაკეთებული, რომ ანუ აი ესე ხო იყო რაღაც ტექსტებად იყო გაკვეთილები, ეხა ამას დააჭერთ, ეხა იმას დააჭერთ, მე ამას იზავთ, ესე და გამოგივათ ეგეთი რაღაც რა. მახსოვს, მაშინ იყო hi5.com, გახსოვს? თუ MySpace, ან ერთი ან მეორე რა, მოკლედ და ერთი ეგეთი ტუტორიალი იყო, ვიდეოები არ იყო, ტექსტები იყო, ასფალტზე როგორ უნდა დაგეწერა შენი სახელი.
ტექსტურით ისე რომ აი თვითონ მანქანამ გადაუარა და გაიცრიცა და რაღაცა ძალიან ისა. ხო, იგიცი რაღაცები მეც მაშ ძალიან მაგარი. აუ მაგრა ვკაიფობდი ეგეთი რაღაცებით და გავაკეთე რა ეგეთი სურათი დავაწერე ანრი შეიძლება დღესაც გქონდეს ეგ სურათი და დავდე ამ ჩემ MyFi თუ Hi-Fi-ზე თუ MySpace-ზე თუ რომ რაღაცაზე. და ეგრევე კლასელებისგან წამოვიდა აუ ანრი როგორ გააკეთე ჩვენს გვასწავლე რაღაცა მე ვნახე რაღაცა როგორ უნდა ამოჭრა შენი თავი იმიდან რაღაცა სურათიდან და რაღაცა მაშინ ახლა როგორ ას დავაედიტებდი ეგეს ყველაფერი ხო ისეც ჩანდა რომ არ იყო პროფესიონალის გაკეთებული მაგრამ ამ პროცესს იმდენად ვკაიფობდი რომ აღარც თამაშები რაღაცა იქ ჩავხო IGI 2 და რაღაცა Vice City-ები და რაღაცა GTA რაღაცა ვაფშე აღარ თამაშდებოდი მაგას ღამე ყოფილა რომ ისა თან ყველაზე სასწილო ის იყო რომ ну am ეს კომპიუტერი ან PlayStation-იც ქონდა რა და ეს სტაციონარულიც ქონდა და ეს PlayStation-ი ჩემ ოთახში იყო მე და ჩემი ძმის რა და ეს სტაციონარი მამა ჩემი და დედა ჩემის და თვითონ რაღაც მეილებს ამოწმენდა ჩემი პედაგოგი ეგ რაღაცა საკლასო რაღაცა საკონტროლები რაღაცები და რო წვებოდნენ შევიპარებოდი ხოლმე ამათ ოთახში რა და იქ რაღაცებს იმაშრებოდი ხოლმე რა ანუ ჩემ ოთახში PlayStation-ს კი აღარ ვთამაშობდი ანუ აქეთ გადავეწყე რა და ამან იმდენად ჩამithრია რომ ეს პირველი ხო მოვჩი რა ქვია იმას ფოტოების манипуляციას ვაფშე ყველაფერი ვისწავლე საერთოდ აი რო გაგეშვი რაღაცა ფოტოსტუდიაში და ესე რომ გეთქვა რომ ეხლა ჩვენ სურათს გადავიღებთ და ეგ თმა მოაჭერი ეს მოაჭერი რა ის საშუალებაც ეხლა CS4-ს ქონდა რა ფოტოშოპის ჩაოლებრივად მარტივად ვიმუშავებდი და პირველი თანხაც ეგრე გამოვიმუშავე რა იდეაში რომ ვიღაცას რაღაც დაჭირდა და აღმოჩნდა რომ რაღაცა გაკითხვებით გამოკითხოთ მამაჩემ თქვა რომ ანრი რაღაცები იცის აბა მაგას კითხე თუ რა და ჩაოლებრივად რას ხოვს მაგრა გავაკეთე რა და პირველი 40 ლარი სკოლის მოსწავლე მაგარი ფული იქნება და თან მაშინ ახლა ლარად მოგდიოდა რაღაც ფენოვანი კოკაკოლა და კიდე რაღაც 20 სუკოსწელნები და რაღაც 40 ლარი მქონდა ეს ერთი რო შევკრიბეთ ერთად რა მეთქი ვაღ რაღაცა გამოჩნდა რა ახალი რა რომელმაც მიმიზიდა და რაღაც თამაში იმიტომ რომ ბავშვობაში ძალიან ვიყავე აი მითენებია ღამეები Counter Strike-ის სერვერებზე და რაღაცა პროფესიონალ გუნდში თამაშობდი და მაშინ ხო ყველა სერვერი ჩვენი მქონდა ხო ახლა შორის პირველი აი ვებ დიზაინის ხრივ Photoshop-ში ავაწყე ანუ ეს ფოტო манипуляციები გასაგებია რა და ეს საიტების მაშინ ხო ახლა რა ვებ დიზაინი და რაღაც მაგრამ პირველი სხვათა შორის შეკვეთა მივიღე ფორუმჯიზე ვიყავი მოკლედ ფორუმჯი ყველა მაქედან მოვდივართ რა ალბათ რა ვინც ტექის მიმართულებით არის მან გავიცანი რამდენიმე ტიპი რა და ერთად თამაშობდით Counter-ს და მე ისე მოხდა რაღაც წარმატებები ჰქონდა და მე ესტონურ ვიღაცა ესტონელებს ვეთამაშებოდით რა და გახსოვს ახლა შენ ტესტს რო დააჭერდი რაღაც რო გრაფიტი იხატებოდი ეგ ჰქონდა ჩემი გაკეთებული ეს როას ხავდა ხოლმე ხო იმათ ბაზასთან მივედი და რაღაცა პროვოკაციულად რაღაცა დავუხატე რა და აღარ მახსოვს რა იყო რაღაც სიმბოლო იყო თუ ემბლემა იყო თუ რაღაცა ფის რაღაცა ეგეთი რაღაცა იყო რა ცოტა სახალისად გაკეთებული და ამათ თამაში მორჩა და ამებს რომელი ხატავთო რა და ნუ მეთქი მე ვხატავთ რაღაც საერთო ჩათი ქონდა და ჩვენო გვინდაო ეხლა ჩვენი სერვერის საწყობაო რა ამაზე ვიზუალისო და აბა ვინმე ხო არ დაგვეხმარებოდა მეთქი რა აგერავა როგორ რა და პირველი სერვერის დიზაინი რომელიც ავაწყე Photoshop-ში და საშინელება იყო მახსოვს და მაგრამ უჭველი მაგად მოეწოლებოდა მაგრამ ასაბა შავი და ყვითელში აი ეგ არის რა всё ეგ არის რაც გვინდოდა და მეთქი მაზარი არა თქონდა ნუ რაღაცა გადამიხადეს რაღაც თანხა რა ეხა არ ვიტყვი რამდენი მაგრამ ანუ ეგ იყო რეალურად პირველი რაღაცა სინათლე რა მივხვდი ხა რომ ანუ ამას მომავალ ანუ მე თუ შემიძლია ანუ მაგ დროს ეგ ფული რავი რა არ ვიცი ალბათ რა შეიძლება პარლამენტის წევრებს ქონოდათ ანუ აი ესე მარტივად გამომუშავებული სკოლის მოსწავლეობა წარმოიდგინე რაღაცა მაგზელებდნენ სამგზავროდ და რაღაც საჭმელად რაღაც 2 ლარი 3 ლარი ეგეთ დონეზე და იმ ხელაფული გამომუშავე რომ ცოტა სახში რაღაცა დაეჭოდნენ რა ახდება აქო რა ანუ თან ეხა სრულწოვანიც რო არ ახარ ხო ხდები ეხა თან კაცებს კი თან იმ დროში ხო რა სლაბ გარეთ რო გავდიოდი და ჩემი მთელ კორპუს ფეხზე აყენებ და რაღაც 5 წუთი რო დავაგვიანებდი სად არის ანრი რა და ეგ იყო მოკლედ პირველი ისინი რა. სხვა შორის ჩემი პირველი საიტიც იყო ფაილჯის რაღაცა კლონის გაკეთება რა და მაგ სხვა შორის 40000 გადმოწერები და რაღაცები ქონდა ხოლმე რა. მე რა შევედი პროსტა იქიდან ლინკს ვიპარავდი ხოლმე რა. ანუ იბათ ხო თავის სერვერზე ქონდათ გალინ დადებული რაღაცები და ეს ეხა თაკეთებენ ხოლმე. ლინკს ვიპარავდი და ჩემ დაუნლოდს და ეგრევე გადადიოდი იგივე ფაილი რომ. იგივე ფაილი ხო რაც იმათ. ხო არა რაღაც 7 საიტზე რო იცებ რა რაღაც იქნებს ხავ ნახო და აბსოლუტურად ერთ იგივე ხო ფრონტია გასხოვებული რა. ფიქსო გახსოვს ფიქსო. არა ფიქსო. ფიქსო კომს არ მოესწარი შენ. არ ვიცი არ მახსოვს. ფიქსო იყო აი რავი თანამედროვეობის
რა ვთქვა რა, რაღაც თამარაშვილზე რო ყავა იყიდება ხოლმე, იცი ეგ ადგილი და ღამე რომ მანქანებია მიყენებული ხოლმე და სასტავი აბრძოლს ხოლმე. ხო, აი ეგ იყო Pixocom. იბატონთან განსხვავება. ხო. და Pixocom-ზე უკვე მომზადებული შეხვდი რა, აი მაგ რაღაცა იმის გამოჩენას, რაღაცა მოვლენის, იმიტომ რომ Pixocom იყო რეალურად დღევანდელი Wix-ი, Framer-ი, Webflow, იმიტომ რომ ну ეხა ესენი უფრო რთულია, მაგრამ Pixar, მაგრამ მე ვიცოდი რაღაცა უქოს თუ უცოს თუ იგივე იყო. მან მაგაც ყოფილი ხო პირველი ჩემი საიტი. Pixocom იყო ძალიან დილეტანტური. იქ ეხა ცოტა რაღაცები უნდა გსოდნოდა რა და აქ იყო როგორ იცი, აი შეხვედი ეს აქეთ წამოიღე ის იქით. რაგენდროპი და მაგრამ ხო, აი ეგ იყო. ხო, ნახე? მე ხა უკვე რახან Photoshop-ის გამოცდილებები და რაღაცები მქონდა, Pixocom-ზე შემეძლო ისეთ სურათები დამედო, რომლებიც template-ებში არ იყო. და აი მაგით ვიყავით ცნობილი, რომ თან კიდე რაღაცა დონეზე მესმოდა GIF-ი როგორ უნდა ამეწყო, იმიტომ რომ Photoshop-ში თუ არ ვწდები, მაგ დროს რაღაცა დონეზე ქონდა რა ქვია, მხარდაჭერა, რომ GIF-ის რაღაცა ძალიან დილეტანტური რაღაცა ეს გაგეკეთებინა რა და სკოლაში, ესე იგი, სადაც სწავლობდი, ჩემი სკოლა იყო კერძო სკოლა რა, ანიცეტი ეგრე ერქვა, ქართული ანბანის პირველი ასო და გერმანული სკოლა იყო და გაძლიერებულად სწავლობდით გერმანულს. და მეთქი ჩემ საიტს ავაწყობ მეთქი და იმდენად ესე ანუ ყველას მაშინ აი როგორც ახლა Instagram-ია ყველას ეგრე ქონდა ყველას თავის საიტი ეს Pixocom-ი რა და ჩემი საიტი იმდენად რაღაცები ჩავტენე და მეთქი ჩემი ტექნიკურ სკილებს გამოვიყენე და სურათები, GIF-ები, ვიდეო, ვაფშე აი ესე ჩავყარე ძალიან ბევრი ბლომა და ყველანაირი იერარქიის და layout-ის და იმების გარეშე უბრალოდ აი რომ შედიოდი ვაფშე ვერ ხვდებოდი რა ხდება აქ რა და დავამატე ჩათი კიდე და ეგ ერთი იყო კიდე ბიჭები Pixocom. კარგი გიგე? აუ შენ ისეთ რაღაცას ახლა. სტავსეჩა შეიძლება ბიჭები Pixocom იყო, ესე თან ბიჭები ბევრი იყო რა და მან ხდებოდა ვერის და ვაკის საუკეთესო ვიზუალურად გამოსული ტიპების რაღაცა მაგარი ტიპების სურათები იდებოდა და ხმის მიცემა. მე მან ოდნო კლასიკებს მოვესწარი, მაგრამ ყველა საფარლები და ბიჭები Pixocom იყო, ანუ Pixocom ზოგადად მაგ ბიჭები Pixocom-იდან გავიგე. ახლა ვინც ისეთი მაყურებელი გვიყურებს რა, აი ჩემი თაობის რა 90 წელს დაბადებულის უეჭველი გეცოდინებათ ეგ ამბავი რომ მიდიოდა ვოუთინგი რა, რომ ვინ უფრო მაგარია და მისტერ ვერა და მისტერ ვაკე და რა ხდებოდა იცი, ანუ გინდებები რა, ხდება შენ ამათ გარჩევები და აი არ ვიცი რა, ძალიან სერიოზული რაღაცები და მეთქი ანუ ეს საიტი თუ არა, რატო არ შეიძლება ჩემი საიტი მქონდეს რა, რომ აი ანრი რა და რაღაცა დავდე ჩემი სურათები, რაღაც description-ები, რაღაცები მოვიფიქრე და ანუ იმდენად მოკლედ გადავერთი ამ საქმეში, ანუ თან ახლა სკოლაში ცხონა ვიარო და რაღაცა ვიმეცადინე, იმიტომ რომ ცუდი მოსწავლე არ ვიყავი, სწავლობდი, მაგრამ ეს იმდენად რაღაცა ეს Photoshop-ები და ისინი იმდენად მომწონდა, რომ რაღაც დედაჩემო ზარები მიიღო, რომ ანრი რაღაცა აღარ არისო ისეთი კვადრი რო იყო, იმიტომ რომ თუდად არ სწავლობდი რა და ნუ ეხა იქ იყო საუბრები რა, ნუ ახსენი რომ აი ეს რაღაცები და ნუ ოკეი, რაღაც პერიოდი, ცოტა რთული პერიოდი მქონდა სწავლის ხოლმე, მე ისევ დავასტაბილურეთ და რთულია ხო მაგ დროში თუნდაც მშობელს კი არ ნებისმიერს აუხსნა რომ რაღაცა ეს პროფესიაა და მომავალია რა. ისმოდათ, იმიტომ რომ მე ვარ ფიზიკოსების ოჯახიდან რა და ეხა ტექნიკური მიმართულება, არა და გუმანიტარი ვარ, მე არ ვარ ტექნიკური ტიპი რა, ანუ ფიზიკაში რაღაცები შეიძლება ელემენტარულიც ვერ გითხრა რა, მაგრამ ეს მიმართულება მაგრად მომწონდა და ანუ მე რო თამაში გვერდზე გადავმედო GTA ან რაღაც არ ვიცი FIFA და რაღაცეები და ამით დავკავებულიყავი, ეგ იყო აი არ ვიცი რაღაცა სასწაული უნდა მომხდარიყო რა და ეგ მოხდა რეალურად, იმიტომ რომ მე რო კომპიუტერზე ვჯდებოდი, თამაშები აღარ ირთვებოდა რა, რაღაცა ერთი ფოლდერი გავაკეთე, იმაში შევყარე ეს ყველაფერი ვაფშე ზედმეტი და ეს Photoshop-ი და CS2 და Pixocom და რაღაცეები გამოვიდა. ხო, იმიტომ რომ ანუ აქ დავინახე რომ მაშინ ახლა თან ძალიან ისეთი სიტუაცია იყო, თუ ვინმესთან ერთად თამაშობდი, ანუ შენივე სერვერზე. ხო რა და შენივე ის ყავდა რა, რაღაცა თიმი რა, ანუ იმის იქით ვეღარ გადიოდა. ეს Pixocom და რაღაცები რომ მქონდა, ეს რაღაცა საშუალება იყო, ანუ სოციალური ქსელებით იყო, რომ აი რაღაცა სხვას მიწვდე ხო? მაგარი რა იყო, იცი რომ ანუ მაგ დროს შეხვიდოდი რაღაც კონკრეტულ მომენტში და რაღაცა ხდებოდა რა, იქ კომენტარი ან რაღაცა review, ან რაღაც ვიღაცის რაღაცა ჩატში მონაწერი და მაგით რაღაცნაირად ხალისდებოდი. მე რა შენ მიწერდი. ხო, ანუ ტელეფონები კი იყო, მაგრამ ეგეთი დონეზე არ იყო რა. განვითარებული ახლა როგორც არის, როცა გინდა მიწერო და რასაც გინდა მიწერო და ყველანაირი მულტიმედია გაქვს, მაგ დროს ეგრე არ იყო. და მაგით ძალიან ხალისობდი და ეს ამბავი იქამდე მივიდა, რომ სკოლის დირექტორმა დამიბარა მე და მითხრა, რომ აი ეს Pixocom და რაღაცას რო ღლაბუცობდი და ღვლიცინებდი, სკოლის საიტი ამიწყვეო Pixocom-ზეო.
და ეგრე სერიოზულად არასდროს არ შემიხედია რა მაგის Pixocom დომეინი რაღაცა სკოლის სახელი 53 სკოლა Pixocom ხა ეგეთ რამე სხვა რა აწყობდი და ამ ადამიანს ვერ აუხსენი რომ ეს მე ვღლაბუცობდი რა ანუ სერიოზულად არ ვაკეთებდი ამებს რა ვიღაცა თან კიდე რეები ქონდა იცი გაკეთებული ეგეც მხარდაჭერა იყო რომ შეხვიდოდი რაღაც კონკრეტულ ადგილზე რომ დააკლიკებდი ოღონდ ის იმაზე გადადებული მქონდა რაღაცა ლეიერი რა და რომ დააკლიკებდი რაღაც გველი გამოხტებოდა და გაშინებდა და რაღაც ეგეთ რაღაცები მქონდა ძალიან ხლიცინებდა რენდომ ადგილები ხო ქონდა რა ანუ ვერც მიხტებოდი რა შეიძლება გეგონა რომ ბუზი იჯდა და დააჭერდი და უცებ რაღაც გამოგიხტებოდა და ანუ რაღაცა ერთი არ ვიცი ორი დღე მოკლედ ამ დირექციას უხსნიდი სკოლის რომ ანუ მე სერიოზული ტიპი არ ვარ დიზაინერი რომ ეხლა შენ მომიხვიდე და მთხოვო რაღაცა მაშინ რუსთავი ორი ქომ იყო მახსოვს მაგის ანუ რაღაც ეგეთ საიტი უნდა და Pixocom-ით არა გინდა თუ არა გააკეთე შე როგორც გინდა გააკეთე ნუ ეხლა მივხვდი რომ მე რომ ეხლა ამას სერიოზულად ჩაუჯდე არ ვიცი რა მოხდება რა და ამიტომ იგივე სტილში გავაკეთე საღლიცინო ვიღაცების სურათები ავიღე ჩემი რაღაცა სკოლელების ყურები წაუშალე და ძაღლის ყურები მივახატე და უბრალოდ იმდენი მოტვინე რომ რაღაც დირექტორების სურათები არ გამოდედა და არ დავცინიან რაღაცა და აი რაღაცა ეგრე ვიღლაბუცე რა მეშვიდე კლასში ვიღაცა უფროს კლასელები ვინც იყვნენ იმათ სურათები გამოვიღე და რაღაცები მივახვით არ მომწონდა იმათ ვეღადავებოდი და გაუშვი რა უთხრა რომ აი ეს გავაკეთე თქო და მახსოვს მეორე დღეს ქონდა ანუ ეს დირექტორი თვითონ გვასწავლიდა გერმანულს რა ძალიან მკაცრი ხალი იყო აი იყო რა ეხაც არის რა მოკითხვა და ანუ აი მაგთან როგორ იყო იცი ოთახი დიდი არ ქონდა სულ ორი რიგი იყო ესე რა და აი ეს როგორც შენ გიზევარ ეგრე ვეჯექი მასწავლებს განა პირველი მეორე მერხზე არ არის ლაპარაკი გრძელი მერხები იყო და ანუ აი ესე პირდაპირ რა და თან თუ დიმოსწავლე არ ვიყავი რაღაც დონეზე ქართული და გერმანული ვიცოდი ერთ დონეზე რა იმიტომ რომ აი შემეძლო რომ რაღაცა საგნები კიდე თან გერმანულად ქონდა მათემატიკა გეოგრაფია ბიოლოგია ქონდა გერმანულად და ანუ საღადაო თემა ეს ქალი რომ მოდიოდა არ იყო რა მოკლედ რა თან ძალიან გვეშინოდა თავადის ქალითან და შემოვიდა და ეხლა ყველა ადექითო გადითო და მარტო ანრი დარჩესო რა და აუ всё მეთქი გავიშალე აუ ნახა ხო ეგრე და ანუ ამიხსნა რა რომ სკოლის საიტი ჩვენ გვინდა სერიოზულიო და ეს რაღაცა იქ ვიღაცის დიდი თავები და არ ნახტუნაობდნენ და რაღაცა რა ანუ მოკლედ აი შეიძლება იცი რა როდესაც UX/UI დიზაინის სწავლას იწყებენ ხოლმე ბავშვები ანახებენ ძალიან ცუდ საიტს ხოლმე ჭყვიალა რაღაცა გლიტერები აი ყველანაირი იერარქია დარღვეული და რაღაცა ეგ საიტის რეალურად რო რამე შეიძლება მანდ გაიტანო თემპლეიტი როგორი არ უნდა გააკეთო მით უმეტეს სკოლის საიტი საგანმანათლებლო სექტორზე რო აქვს პრეტენზია და მოკლედ ძალიან უსიამოვნო საუბარი იყო, მაგრამ ეხლა მაგ დროს ბავშვი ვიყავი და რა შემეძლო ის გავაკეთე. გააკეთე საბოლოოდ მე ახლდა. არა წავშალი მეთქი. ანუ ახალიც არ გააკეთე. არა, ახალიც არ გავაკეთე. მოკითხვა დირექტორს მოკლედ. მოკითხვა. აი ნამას მახსოვს ყველაფერი. ალბათ იმასაც იმახსოვრება. იმასაც ყველაფერი. ანუ იცი ამ მაინტერესებს განათლების ნაწილზე გადავიდეთ რა ეხლა შენ ნუ ძირითადად ეხლა იმ დროში ვისაც ვიცნობ, ყველა თვით ნასწავლი იყო და ზოგადად დღეს ისეთი დრო არის, სულ ვიძახი რომ თვით გამვითარება, თვით დისციპლინა თუ არ გაქვს, რომ შენ თავზე იმუშაო და განავითარო, ხო? რაც არ უნდა სასწავლებელში ისწავლო, ძალიან რთული ხდება, იმიტომ რომ ყოველდღიურად ახალი თულები გამოდის, აგერ ხა AI თულებზე მაგაზე მე შეგვიძლია მოგვიანებით ვილაპარაკოთ ეგენი თემატები და გიწევს რაღაცა მუდმივად ადაპტაცია გაიარო. შენ ბევრ ქვეყანაში იყავი, ხო? და მაგაზეც რომ მოგვიყედა, ზოგადად სწავლების გამოცდილებები და სხვა ქვეყანაში მუშაობების გამოცდილებები, რამდენად ეხმარება ზოგადად ხელოვანს და განსაკუთრებით შენ მიმართულებაში, რომ სხვა ტიპის დისციპლინა ან რაღაცა იქაური კულტურას გაეცნო და მე ეს გამოიყენა უკვე შენ საქმიანობაში. განათლება არის პირველი, რაც ალბათ არა მხოლოდ დიზაინერს, არამედ ზოგადად ნებისმიერ სფეროს წარმომადგენელს სჭირდება და მარტო ეგ არ არის, კიდე მან მაგას უნდა დაუმატო თვით დისციპლინა, რომ შენ თავზე იმუშაო რა. მე ზოგადად ბუნებით ვარ ადამიანი და რაღაც დონეზე ეგ ძალიან ბევრი ახლობელი მეუბნება რომ უკვე რაღაცა ანომალიაში გადადის რომ არ შემილია აი ესე უბრალოდ დავჯდე და არაფერი არ ვაკეთო რა აი რაღაცა ყველა ვარიანტში უნდა ვაკეთო ახალი თული ვისწავლო მაგალითად კვირაში გამოყოფილი მაქვს რაღაცა 8 საათი გადანაწილებული დღეებზე რომ რაღაცა ახლის შესწავლას დაუთმო მნიშვნელობა არ აქვს შეიძლება იყოს არ ვიცი რაღაცის გამოჩარხვის რაღაცა ტექნიკა უბრალოდ ის თუ მომწონს ხო რაღაცა დანის ლესვის შეიძლება ტექნიკა იყოს ისეთი რომელიც ეხლა დიზაინერს ეხლა ძალიან არ შეიძლება გამოადგეს, მაგრამ ანუ რაღაცა მომწონს რა და ეს მიზიდავს. მე ეგ რაღაცნაირად პოულობს ხოლმე რა. თავისად გამოხატულებას ჩემს საქმიანობაში. არასდროს არ მეგონა რომ მე დავჯდებოდი
და რაღაცა Corel-ში და Illustrator-ში დავხატავდი მაიკების დიზაინს. საერთოდ არასდროს არ მიფიქრი არც ბავშვობაში, არც ახლა, რომ აი ეს მე რომ დამჭირდებოდა, მაგრამ ძალიან მიყვარდა და ეხაც მიყვარს Pinterest-ზე რაღაცა კონკრეტული keyword-ით რაღაცა ვიზუალების თვალიერება რა. მაგ მომენტში თიშავ ხოლმე ძალიან ბევრი პოსტი მაქვს მაგაზე დადებული ჩემ Instagram-ზე. თიშავ ხოლმე ჩემ Twins რა და უბრალოდ აი ესე რაღაცნაირად თითქოს ვისვენებ, აი რაღაც აი თითქოს იცი რა რას იძებ, მაგრამ უბრალოდ არ იცი რას იძებ, მაგრამ აი ნელ-ნელა ამ რეფერენსების თვალიერებაში რაღაცას პოულობ, მე ასეივებ და აი რაღაცა ფოლდერები მაქვს შექმნილი რა Drive-ზეც, Instagram-ზე კოლექციები მაქვს გაკეთებული, აი რაღაცა მომწონს. და აი რაღაცა რაც მომწონს წლების მერე მაგას უპოვია თავისი გამოხატულება სადღაც კედელზე, წიგნის ყდაზე, მაისურზე, ფეხსაცმელზე, სხვათა შორის ილუსტრაცია მაქვს დახატული სიზი ჯორჯიაზე მედო, რომელიც არ დავასახელებ ვინ იყო დახატული, მაგრამ ერთ-ერთი შეფი იყო რა. ძველ დროში ვიღაცა მაიღო და ეს ჩემი ილუსტრაცია გადაიტანა ფეხსაცმელზე, ანუ ვიღაცა ბავშვმა. და სურათი ვნახე ამ ჩემი ილუსტრაციის იმაზე კედზე ვიღაცა ყიდი და Facebook-ზე და შოკი დამემართა. ანუ არც მიფიქრია რომ ჯერ ეგეთი არ იყო ეგეთი მაგარი ილუსტრაცია, იმიტომ რომ აი რაღაცა ერთ საათში დახატული იყო რა, რა ქვია, პენთულის გარეშეც. ანუ იმით არ დამიხატია. ხო. ჩოლ ბრაშით გააკეთე. ხო, მაუსით გავაკეთე, ანუ იმით არ დამიხატია რა. და ანუ მე მოკლედ მაინტერესებს რა ამის გაგრძელება, რომ ანუ რაღაც ჩემი ილუსტრაცია ვიღაცამ გამოიყენა. არა იმიტომ რომ რაღაც საავტორო უფლები მოუწყო, უბრალოდ აი ვის მოაფიქრდა რომ ეს ილუსტრაცია აიღო და გამოიყენებდა. მე როლს აღმოჩნდა, ეს იყო ბავშვი, სრულწლოვანი. და ანუ უბრალოდ კითხე რა, რომ შენ ამ რაღაც ფეხსაცმელს აწყო, კიო, ნუ ოკეი, გასაგებია მეთქი, ანუ გავიგე რა, ეხლა სრულწლოვანს ახლა ხო არასრულწლოვანს ახლა არაფერს არ დაუწყებდი, ბუნებრივია რომ რაღაც ჩემი რაღაც დატო გამოიყენე, უბრალოდ მაინდსეტი და ტვინწყობა გამაინტერესა იმ ადამიანს, ვის მოაფიქრდა, რომ აი ეგეთი ხარისხის რაღაცა, რომელიც ვარსკვლავებს საერთოდ არ წყვეტდა და აი უბრალოდ ისე დავხატე და დავაგდე და რაღაცა ისე ველოდება. მაგრამ ვიღაცამ დანიშნულება უნდა. ვიღაცამ უყო დანიშნულება და აი ეგრე არის ეგეც რა, რომ რაღაცა შრომა, რაღაცა შენ რაც მოგწონს, მოკლედ მაგხარეს თუ იმუშავე ყოველთვის იპოვე იმას რა. აი სტარტაპერებში ეგეთ რაღაცა უცებ ჩართვას გავაკეთებ, რომ აი ჩვენ ამ სფეროში ვინც ვართ რა, ნუ გვევალება რომ რაღაცებს განსხვავებული კუთხით უყუროთ რა, ეს რაღაც დიზაინ თინკინგის ნაწილი რა, შენ რაღაცა თუნდაც პრობლემით იდენტიფიცირება მოახდინოთ და მე რაღაც სოლუშენები დადო და რაღაცეები რა და ხანდახან ისეთი აშკარა რაღაცეებზე აკეთებენ ხოლმე პროდუქტებს, რომლებიც აი სულ გაქვს რა, ანუ შენ იყენებ, ხო სხვანაირად იყენებ რა, ანუ მაგალითად რა ვიცი ხა, არ ჩამოთვლი ხა, იმიტომ რომ ძალიან მისახვედრი იქნება უკვე რაზეა საუბარი, მაგრამ მე იმ ადამიანმა უბრალოდ ის შეფუთა და ისე მაგათ ყიდის რომ მილიონებზე აქვს საუბარი რა. ხო, ეგ როცა ყოველდღიურად იყენებდი შენ ამას და შეიძლება არ გიფიქრია, რომ ამას შეიძლება და ესეთი შეფუთვით სხვა დანიშნულება ეპოვა რა. მანდ არის თემა ერთი მარკეტინგი არის რა და მეორე არის როგორ გესმის გაყიდვების ხელოვნება. ძალიან მაგარი პროდუქტი შეიძლება შექმნა, უბრალოდ ვერ უპოვო მომხმარებელი, იმიტომ რომ რაღაც ქვეყანაში რაღაცა ძალიან მაგრად მუშაობს, რაღაც ქვეყანაში რაღაცა არ მუშაობს. მე იაპონიაში ისეთი რაღაცები მაქვს ნანახი. რომ მუშაობს, რომ აი აქ იგეთებიც აქაც მაქვს ნანახი, მაგრამ ის გამოიყურება, რა მნიშვნელობა აქვს და იმის რაღაც რეკლამირებას როგორ მოახდენ, ეგ სხვა არის. და ეგ კიდე ზოგადად design thinking-ს რაც შეეხება, ეგ არის უფრო აი რაღაცა პროდუქტის შექმნის ხედვა, მეთოდოლოგია, რომელიც 100%-ით იდეალური არ არის. მე ალბათ რავი 10 წელზე მეტია დიზაინის სფეროში ვარ კონკრეტულად UX UI-ს და მანამდე ხოლმე რაღაცა გრაფიკოსი ვიყავი და ასე შემდეგ და მე არ მინახია სრულყოფილად რომელიმე სადა ფრილანსერს ყოფილი ვარ კორპორაციაშიც, სტუდიაშიც, რომ design thinking-ს აი ესე ამ ხუთ ფაზას ვინმე გაყვეს და აი გავიდეთ ბოლოში ისე რომ რაღაცები არ ამოაგდოს და ამოაკლოს. ანუ იდეაში მგონია რომ design system, design thinking-ი თუ გესმის კარგად ეგ უნდა გამოიყენო ისე რომ შენ კონკრეტულ პრობლემას მოარგო და შენი საჭიროებების მიხედვით რაღაცები ამოაკლო და ამოიღო რა. იმიტომ რომ მე რო სიღრმისეულად დავიწყე design thinking-ის შესწავლა Porsche-ში მუშაობის დროსაც და Code University-ს რო სწავლობდი და მე აქაც რო ჩამოვედი, ხვდები რომ ანუ ზოგადად კომპანიებს მაგდენით რომ არ აქვს, ეხლა რომ შენ დაგისხდნენ იქ და აბა ემპათიის ის გაიარე, რაღაცა ემპათი მეფი შეადგინე, იქ რაღაცა არ ვიცი ჯერნი დახატე, არ ვიცი კიდე რაღაცა იქ სხვა თულები რაც აქვს, ხო, რაღაცა user flow, ნუ კაი გასაგებია რომ ეგ ყველა სჭირდება. მაგრამ რაღაცები არის, რაღაცა affinity diagram გააკეთე თავიდან ბოლომდე, იქ რაღაცა ყველანაირი ინტერვიუ გააკეთე და
მაგნიტი არ არის რა, ანუ ჯერ ვაფშე მოდი საერთოდ იქიდან დავიწყოთ, რომ low fidelity-ის დონეზე არაფერს აღარ აკეთებ უკვე რა, იმიტომ რომ ეგრევე აჩქარდა ხო ხო, ძალიან. ანუ ეგ დიზაინ სისტემით თუ მუშაობდა high fidelity თუ გაქვს რა, ის low fidelity ეგრევე high fidelity-ს ითხოვენ და თან ითხოვენ, რომ ეს high fidelity-ც უკვე აი პროტოტიპის დონეზე იყოს მიყვანილი და ინტერაქტიული რაღაცები გქონდეს. ალბათ ერთადერთი რაც შეიძლება ვთქვა, რომ მაგ მიმართულებით არის, რომ თლად ეხა design thinking-ს არ ეხება, მაგრამ 5 days design sprint ეგ სრულყოფილად გავლილი მაქვს TBS-ში და ეგ იყო ძალიან მაგარი გამოცდილება, ყველა აქედან მოკითხა TBS-ელს ვისთან ერთადაც ამ 5 დღის განმავლობაში ვქნიდით პროდუქტს. ეგ არის 5 days design sprint არის ალბათ აი ესეთი სიტუაციისთვის, როდესაც 5 დღეში from scratch გინდა რაღაცა შექმნა, რაღაცა ტვინები გაიწყელოთ. თან კიდე ერთ რამეს დავამატებ, design thinking-ი ყოველს გონია რომ ინდივიდუალური სამუშაოა. რეალობაში ეგ არ არის, რა არის გუნდური სამუშაო. იმიტომ რომ ერთი ადამიანი თუ design thinking-ის მეთოდით მუშაობს, სადღაც ანუ 100%-იანი ექსპერტი ვერ იქნება რა, იმიტომ რომ ხედვა მაინც ისეთია, სუბიექტური ძალიან, minimum developer-ი გჭირდება რა, რომ ანუ შენ რო რაღაცას შექმნი, okay, low fidelity wireframe-ები შექმენი, ეს როგორ უნდა გამოვიდეს მე კოდში, რა ვიცი რომ React-ის support-ი შეიძლება მანდ იყოს რა, იქნება არ არის. ისეთ ანიმაციებს განახებ, რომ რა შეიძლება გადაყირავდე რა და ანუ მაგასაც მნიშვნელობა აქვს, ამიტომ რომ მინახავს ძალიან ხშირად, რომ აი მე design thinking-ით წავედი და ესქენი მაგრამ გუნდური სამუშაოა ეგ იდეაციის ფაზაზე რომ მიდიხარ ეგ იდეაცია მარტო გუნდური სამუშაო არის და მან გჭირდება გუნდი ის brainstorming-ი მარტო ჩემ თავს სხვა დაუჯდები და ალტერეგოებს ხო რა ეს კაია ის როგორ ანუ ეგ როგორ ხდება იქ კრიტიკის სესიები რო არის მან როგორ ხდება ხო და ბევრს გონია რომ ეგ ინდივიდუალური საქმეა და არ არის ეგ ეგრე რა 5 days design sprint აი გუნდური სამუშაოც მაგარი სასწაული გვაქვს ზოგადად რა გუნდური სამუშაო და სხვის იდეების პატივისცემა სასწაული დიზაინერებს კი არა მე მგონი რა ყველას ან დიზაინერებს არ ვიზახი ზოგადად თქვი რა ნებისმიერ საქმეში ხა მე რა პირადად რაც შეხებაც ქონია ყველას დიდი პრობლემა არის ხოლმე გუნდურობა შორის რა და მათ შორის ეხა ისევ კომპანიებში მე თუ co-founder-ები არიან ხოლმე აი რა ვიცი 100-დან 80%-ში კონფლიქტია რა მან კიდე არის დისციპლინის თემა რა და კიდე არის მიმღებლობა რამდენად არის UX მეც შორიცი როგორ არის ქართულად არ ვიცი ალბათ მიხვდებით რა საუბრობ მომწიფებული რა რომ მე თუ senior product designer-ი ვარ იერარქიულად მახლობთ გავარ სხვა დიზაინერებთან შედარებით ანუ ownership-ი ჩემი უფრო მეტია რა და მან ანუ კი მესმის რომ ეხა შეიძლება სხვა დაბალ ლეველის დიზაინერები იყვნენ, მაგრამ გინდა არ გინდა ჩემი აზრის პატივისცემა ხისნობიერად ყველას ესმის რა, ვიღაცებს შეიძლება არ ესმოდეთ, მაგრამ აი საქმეზე რომ მიდგეს, ჩემი სიტყვა გადაწონეს რა, საქმეზე რომ მიდგეს, თორემ მე იმას კი არ ვიზახი რომ მე ეს ტიპი ვარ და ჩემი აზრი უნდა იყოს გათვალისწინებული. იმიტომ რომ ისეთი შეცდომები მინახია, თუნდაც ჩემით დავიწყებ დაშვებული რომ junior ტიპას ჩემივე საიტზე მედო რაღაცა არასწორად მედო რა, ანუ preview-ში კარგი იყო და მე რომ დავლონჩე, გავუშვე, საშინელება იყო, უბრალოდ ყოველ დღე არ მივაქციე და რაღაცა სურათი დავდე, ჩემი იმის რა ქვია, preview მქონდა stories-ზე და ვიღაცა junior designer-მა მომწერა, რომ აქ რაღაცა პრობლემა გაქვს და გაასწორე. ეხლა მე დავდგე და რაღაცა გავბრაზდე მაგის გამო, რა არ არის სწორი და ეგ რო გადმოვთარგმნოთ ეხლა გუნდურ მუშაობაში იგივეა რა, ანუ ბევრი რაღაცა შეიძლება მოხდეს, ისი გათვალისწინებაც გინდა არ გინდა გიწევს, იმიტომ რომ რაღაც ერთ პროდუქტს აკეთებ და იქ ეხლა მით უმეტეს დიზაინერებსა და დეველოპერებს შორის რო არის გავრცელებული რაღაცა უთანხმოებები, აი მე პირველი რასაც ვაკეთებ ხოლმე ზოგადად პროდუქტს, რომ აი აი თუ მაგალითად ოფისში მუშაობ, პირველი რასაც ვითხოვ ხოლმე კომპანიისგან დეველოპერი იჯდეს ჩემ გვერდით რა. ანუ შეთანხმებული იყოს ხო იდეებიდან დაწყებული ხედავდეს დეველოპერი რომ ანუ მე არ ვირბინო აქეთ იქით რა იმიტომ რომ მქონია იქ შემთხვევა რა რომ დეველოპერი საერთოდ სხვა ოთახში იჯდა და ანუ აი ეს კარგია აბა ის ნახე აი ხა ჩაგიგდებ შეხვედრაზე ვარ ეს ის მუშაობ მოვატრიალებ ეკრანს შეხედავს აი ეს მინდა გამოდის აქ რამე პრობლემა ზოგადად დეველოპერების უკავშირი არის აი როგორც მარგალიტი რა იმიტომ რომ გინდა არ გინდა შენ რაც არ უნდა აკეთო ბოლოს იქ მიდიხარ რა მაგათთან მიდიხარ და ეგენი წყვეტენ ბოლოს რა გჭირდება იმისთვის რომ შენმა დიზაინმა იმუშაოს იმან თუ გადაუსვა წითელი ხაზი შენ დიზაინს რაღაც არ უნდა მაგარი დიზაინერი იყო ანუ იმან გადაგისვა ხაზი და აუ მაგაზეც ქონია რა ძალიან ბევრი შემთხვევა რა სხვათა შორის TBS-ში მქონდა მე რაღაცა პირველი თვე იყო თუ რაღაცას ვამტკიცებდი ხსნი დიზაინის იმიდან
პრინციპებიდან რა, რომ ეს დიზაინის პრინციპების მიხედვით არ არის სწორი, არასწორად ვაკეთებ, მანამდე იყო რა ეგრე გაკეთებული რა და ვხსნი რომ მოდი რა ამ ლონჩზე ეს შევცვალოთ. არ გამოდის და ბოლოს მოკლედ აი მე ყვირილში გადავიდა საქმე. ოღონდ ეხა იქ რაღაც ისეთი კონფლიქტი არ ყოფილა უბრალოდ. ანუ მე ჩემსაც ვაწევი, დეველოპერი თავისას ვაწევი და ბოლოს ისე აღმოჩნდა რომ მე მივედით ეგეთ გაგებამდე, რომ დიზაინ პრინციპებს მოდი ცოტა ხანი ჩავხსნათ, დეველოპმენტის მხრივ გვაქვს ეს რესტრიქშენები, შეზღუდვები. და იდეაში გამოვიდა ისე, რომ რაც არ უნდა მაგარი პრინციპი ქონდეს ამ გეშტალტის პრინციპებიდან, ან ნილსენის პრინციპებიდან, საიდანაც არ გინდა შეხედო, ანუ დეველოპერი არის ბოლო საზღვარი რა, იმის იქით ვარ. იმადო თქვა არა მორჩა რა. არა და მორჩა, მაგრამ შენ აქ კოზირი გაქვს. შემდეგ ლონჩზე ვასწავლებ. და ეგ უკვე მაგით უკვე შეგიჭირავს ჯოკერი რა და ეგეთი რაღაცებიც ძალიან ბევრია რა. აი სამუშაო გამოცდილებზე რახან საუბრობ, როგორი არის ახლა მაგალითად რა TBC-ში, ამ TBC და კონკრეტული კომპანია კი არ შეადარო, ზოგადად საქართველოს სამუშაო გარემო, ახლა რამდენიმე ქვეყანაში გაქვს გამოცდილებები და ექის მხრივ მე არ ვიტყოდი რომ ჩვენთან ცუდი გარემო არის რა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სადაც მიდიხარ. მე ზოგადად სადმე რომ მივდივარ საქართველოშიც და უცხოეთში ვცდილობ ხოლმე, მაგრამ მაგის შანსები ნაკლებია ხოლმე, მაინც ვცდილობ ხოლმე რომ სანამ მივალ გავიგო ვინ არის product owner-ი, ვინ არის რაღაც scrum master-ი თუ არის, ვინ არის developer-ი, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მქონია შემთხვევა რომ ეს ხალხი ძირითადად ერთ იმაში ბრუნავს ხოლმე რა, იმიტომ რომ არიან ადამიანები, რომლებსაც სამ სხვადასხვა პროექტზე გვიმუშავია ერთად ისე რომ არ წყვაში რომ მივედი იქ ვნახე რა ეს ტიპები და ძალიან გამიხარდა. მაგალითად TBC-ში რომ დავბრუნდი უკან საქართველოს ბანკიდან ვიღაცები განმოყვნენ და იქ რომ დავინახე გამიხარდა დეველოპერები რომ ანუ ამათ ერთად მიმუშავია და კაი ადამიანები არიან და ანუ უგებთ ერთმანეთს რა და მე ვიტყოდი რომ ტექში საქართველოში ანუ არ ვართ რა ცუდად რა, ანუ ძალიან კარგად ვართ რა. რაც შეეხება უშუალოდ დიზაინერის პოზიციაზე საქართველოს ბანკში ან TBC-ში ან ზოგადად, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მან იმ კონკრეტულ სიტუაციაში შენ რომ მიდიხარ, რა გამოწვევებია და რა ხდება რა. იმიტომ რომ მე საქართველოს ბანკიდან რომ წამოვედი, იმიტომ რომ უფრო რაღაც მაღალშემოსავლიანი პროექტები გამიჩნდა და ისეთი რაღაცები უნდა მეკეთებინა. მე რომ საქართველოს ბანკში მივედი, მინდოდა მემუშაო დიზაინ სისტემაზე. მე რომ მივედი საქართველოს ბანკში, იქ დიზაინ სისტემა რაღაც დონეზე უკვე დამხვდა განვითარებული რა. არა ძალიან განვითარებული, მაგრამ ანუ საკმარისად განვითარებული, როგორც მობაილი, ისე დესკტოპ ვერსიები. და TBC-ში მე სხვა კომპანიაში ვიყავ და მე გადავედი TBC-ში. და TBC-ში რომ გადავედი, პირველი მე არც ხელფასისთვის შემიხედია, აი არაფრისთვის რა. თავარი იყო, რომ დიზაინ სისტემის შექმნის პროცესში რაღაცა წვლილი მქონოდა და კონტრიბუცია, რა მაგისტრის გადავედი. ეგ არის კუთვნილების ამბავი, ხო? ხო, ანუ ეგაა ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ კომპანიაში ვერ ვმუშაობ მე ხელფასის გამო, სულ რომ ძალიან დიდი ხელფასი დამინიშნო, იქ თუ მე მიწევს რაღაცა ბათონების კეთება და input field-ების და რაღაცა ინტერაქტიული კომპონენტების ძალიან demo ვერსიაზე მაქვს ლაპარაკი. რაღაც დონეზე ეხა ეს ხელფასი კი კაია, მაგრამ მე უკვე ანუ თითქოს რაღაცას ნაწილი არ ხარ მაგ ყველაფერს. ხო, ანუ სინდისი გაწუხებს რა, რომ ანუ მე უფრო მეტი ვიცი, ვიდრე არის რაღაცა ჰედერების კეთება რა და მოდი რაღაცა ეგ ყველაფერი კარგი, მაგრამ ანუ რაღაც ვიღაცას ეგ ადრე მოსდის, ვიღაცას ცოტა გვიან რა და მე რამდენიმე სამსახურიდან ისე ვარ წამოსული, რომ მე სად უნდა დამეწყო მუშაობა არ ვიცოდი, მართლა მაგის გამო წამოვედი, რომ ანუ რაღაცას ვაკეთებთ, კაი ხელფასიც კაია, თიმიც კაია, რაღაცა ისა, მაგრამ ანუ ვერ ჩელენჯდები რა, ანუ გონია რომ ეს არის ალბათ ჩემი შესაძლებლობების 30%, რასაც ვაკეთებ და გაცილებით მეტი შემიძლია გავაკეთო. მე რა ხდება, იცი, მე უკვე კონცეპტების კეთებას იწყებ რა, რომ ანუ შენ თავს დაუმტკიცო, რომ ანუ ეს ამაზე მეტი შემიძლია კაცო. მე რავი, პროტოტიპით შემიძლია გავაკეთო ძალიან მაგარი ანიმაციით და რაღაცები ისინი ჩავაშენო შიგნით რაღაცა ინტერაქციები. ვიდრე არის რაღაცა საბანკო ბარათის რაღაცა QR კოდის სკანირების flow, რომელიც არის 4 გვერდი რა. შო, მეტი არა თავის error state-ებით და success page-ებით და ასე შემდეგ. ეგ არის ალბათ შემთთვის ყველაზე მტკივნეული, რაც ალბათ მე პირადად მიგრძნია და დაარწმუნებული ვარ პირად საუბრებში. პირად საუბრებშიც მქონია მაგაზე ბევრ ჩემ კოლეგასთან საუბარი და აი ეგ არის რაღაცა კონკრეტულად მიდიან დიზაინერები რაღაც კონკრეტულ ეტაპზე განვითარების და მე იმის იქით უკვე ან შენი სტუდია უნდა გახსნა, ან შენი რაღაცა წამოიწყო. ანუ იდეაში იწყენ რა ადამიანი, აღარ იცი რა გააკეთო რა. ვისაც ახლა ოჯახი ყავს და რაღაც ფინანსური ვალდებულებები აქვს და რაღაცა ეგენი უფრო ესე არის. მარტივად ეგუებიან, ხო? ვერ ეგუებიან. ვერა, ეგუებიან და უფრო უმძიმთ, იმიტომ რომ ანუ უმძიმთ კი, მაგრამ ნუ უწევთ, ხო? ხო, ანუ იძულებულები არიან რა გააკეთონ და ანუ მე ცოტა ისეთი ტიპი ვარ, რისკიანი ტიპი ვარ და მე არ მიყვარს
ან მე რამდენი თამარ დამაგდო ავდგები რა მაინც რა ფსიქოლოგიურად მერთმადლობა რომ მაგის შესაძლებლობა მაქვს რომ ანუ შემიძლია ჩემი თავხელში ავიყვანო და რაღაცები ისე გადავხაზო ისე კი არა აი ხა უშაბათს დაველოდები და დიეტას დავიწყებ არა ხვალიდან დავიწყებ რა იმიტომ რომ აი რაღაც ეგრე ვარ რა მოწყობილი და რამდენიც ეგრე გავაკეთე იდეაში ყოველთვის მე რაღაც გამოჩნდა რა ხო ანუ თავს არ ვისტრესავ ვცდილობ რომ ყოველთვის პოზიტიურ განწყობაზე ვიყო და ეგ არის რა იდეაში რაც მომუძრავებს და ჩემი თავად დრაივერი რა და ისევ იმ კითხვას რომ დაუბრუნდეთ ანუ ტექის მიმართულებით მე მგონია რომ აი ჩვენი სიტუაციიდან გამომდინარე საქართველოში რა დონეზე გვესმის ქართველების ტექნიკა ანუ ჩვენი რეგიონი როა იყო რა ზოგადად რა გონია რომ ყველაზე წინ ჩვენ ვართ იმ რაღაცა мотивაციით, მიზანდასახულობით, შრომის მოყვარეობით, არც ერთ ქვეყანას იმედი არ ეწყინება, რომ ანუ რაღაცა კონკრეტული განვითარება, სერვისი, ან რაღაცა სიახლე ტექნიკურით შენთან შემოდის და მე რეგიონებში ნაწილდება რა. ეგაა ჩემი აზრი, იმიტომ რომ დასკვნების მხრივ, რასაც მე უყურებ, ყოველთვის ეგრე ხდება რა. ჩვენი ბანკები რა კი, სოფლიოში საუკეთესო ბანკი ან ერთი ან მეორე. კი, ბოლო წლებიდან მობაილ აპები და რაღაცეებიც პირველ მეორე სუინაწილებენ რა. აი ხო შე რო ჩახვიდე მაგალითად რავი უცხოეთში, გერმანიაში, საფრანგეთი, ხო? ანუ მაგათის ან ბრიტანეთის სიტყვაზე აი ბრიტანეთი. მაგათი საბანკო აპლიკაციები თუ გინახავთ, მე რო სწავლ რეფერენსებს რო მე მინახე ესტონური ეს YC როა და რაღაცა. ხო, ანუ ეგენი კი ხა ესტონეთი და ეხა ისინი გასაგებია, მაგრამ ანუ აი ზოგადად დიდი ბანკები რა, რაც არის, აი მაგათი ან UI თუ გინახავს UX, აი რანაირად გამო. და რატო არის სულ მქონდა მე მინახავს მაგალითად მარტივად რო შევხედოთ, ცხოეთში არ უყვართ უბრალოდ იმაზე არიან პრაქტიკულობაზე არიან მოსული. ხო, აი ანუ მაგათ ტრაფიკი იმხელა აქვთ. რომ აი არ უღირთ რა ფიზიკურად მაგაზე დროის და რესურსები მაინც მუშაობს რა ანუ გინდა არ გინდა ანუ წერია შავ თეთრზე შავად რა და ანუ ზედმეტი ძალისხმევა აღარ გჭირდება და ეს ჩვენი მხარე ქართველები ცოტა სხვანაირი ხო ჩვენ არ გვიყვარს ეს ნახევად გაკეთებული საქმე მე რო ეგეთ საიტები ვაკეთე გან არ გადამიხდიან სიცოცხლე მეფუს გადამიხდიან მაგრამ არ მომწონს ეხლა ჩემი და შენი ხედვა დიზაინის მიმართ არის სხვა რა ზოგადად და ჩვენი მოთხოვნები არის სხვა. აბა მე მგონია ერისბრალია ეგ რა ქართული კერძი. რატო გადავხომე ესე აი უცხოური საჭმელები აიღე რაღაცეები რა. მოგვაქვს ყველაფერი და რაღაც ჰაი ლეველზე ავყავს მერე და ბურგერები აიღე რაღაცეები ხა ამერიკულია ხა და ამერიკაში ძალიან ბევრი ადგილზე მიჭამია ბურგერი მაგრამ ქართული ბურგერები ტოპია რა. მე რავი რამდენ ქვეყანაში ვარ ნაყოფი ქართულ აი რო ვრდები ხოლმე რა აი ჩინეთში ვიყავ 2 კვირა 4 კილო დავიგერი. აი ისა რა ვერაფერი ვერ მოვირგე რა ვერც ერთი მაგათი საკვები იმიტომ რომ აი არ ვიცი რა ორგანიზმი არ მიიწეს მაგრამ აი ეგ რო ჩამოდივარ ხოლმე მე ვაფასებ რა რომ აი ხაჭაპური მაქვს ხინკალი მაქვს რაღაცეები აი ახალ წელს საცივი არ ჩემს საყვარელ საჭმელი ახალ წელს საცივის იმას რო ხედავ, აი ყველაფერი შემილია გვერდზე გადავდო და თავისი მომატება კილოგრამების და მე ისევ კარდიოზე და 15 კილოგრამი მაქვს დაკლებული მაგის გამო და აი მაინც მირჩენია რა რომ წელიწადი მზადები ხა. კი, საცივის კვადრატი ჩემს რო დაურეკა ხოლმე ერთი ქვაბი რომ მომაქ ხოლმე სახლში ჩემთან, ჩემზე ბედნიერი კაცი არ დადის ხოლმე რა და ეგაა რა რომ ეხა შენ წარმოიდგინე ამ საიტების ის რომ გადმოიტანო რა ვიზუალი და ჩასვლა TBC ბანკში. კან არ იმუშავებს, მაგრამ ვის უნდა ეგ? არ გადავ ეხა ხო მაგარია, მაგრამ ეხაც ხდება ხოლმე, აქ რატო არის ეს ღილაკი რა, წარმოიდგინე, სულ გვინდა განვითარდეს რა. მე TBC-დან წამოვედი 1 წელიწადზე მეტია, მაგრამ დღესაც ვიღაცებს ისევ TBC-ის დიზაინერი გონი ვარ და მე მწერენ ხოლმე რა, აი ლოიალტიში ეს რატოა და ერთგული ბარათში და ეგ ტრანზაქციებს რა მეთქი, აღარა ვარ მანდ და ანუ რატო ეგ კარგია რა, რომ აი სულ განვითარება უნდა რა. კონკურენცია ერთი ჩავარდება, მეორე ამოწევს, მეორე ამოწევს, ეს ჩავარდება. ეგ არის განვითარება თორე აბა ეხლა რავი სხვანაირად რა აზრი აქვს ნებისმიერ სფეროში. განათლებაზე რა უნდა ვქნათ ეხლა მაგალითად რატო ვსვავ ეხლა ამ კითხვას რა. წაგალ ნაწილობრივ შევეხეთ რა თვითდისციპლინა რაღაცა რესურსები არსებობს ხო ონლაინში უამრავი რესურსია და მათ შორის შენც გაქვს კურსი Udemy-ზე და მაგაზეც მომიყევი რა როგორ და რანაირად მაგრამ საქართველოში ზოგადად საგანმანათლებლო პროცესი ვიცი რომ საუნივერსიტეტო განათლებაში ეგ არის სწავლება და ეხლა სადაც რა ისწავლება UX დიზაინი. დონეზე ისწავლება, მაგრამ ესე კონკრეტულად რო ფაკულტეტი იყოს, მე არ გამიგებ. ხო, ფაკულტეტად არა, ხო, ფაკულტეტად არა, მაგრამ კურსი რაღაცა ერთი საგანი არის, ამდენიმე საგანი შეიძლება იყოს თუ სამხატვრო ბეტეუში არის როგორც ვიცი, იმიტომ რომ
მანდ მე ძახტინ ლექტორად. შესანიშნავი. ნუ ყოველ შემთხვევაში ამას განვითარება ყველავანეს ჭირდება. და არის აკადემიები და სასწავლებლები, რომლებიც ცალკეულად კურსებს თავაზობენ ხოლმე რა, მოკლებადიანს, ხო. შეაჯამოს ზოგადად რა, მაგალითად, ეხა ადამიანი გვიყურებს და უნდა რომ UX დიზაინი დაიწყოს. ღირს თუ ასართ ეხა უკვე ამ მომენტში დაწყება, თუ ღირს და სად შეიძლება რომ და მათ შორის შენს კურსსაც გითხარი რაღაც 1-2 სიტყვა, იმიტომ რომ რამდენჯერმე შემხვდა და სხვა შორის გადავაყოლე თვალი და არის დამთვალიერებლები და რევიუებიც ქონდა საკმაოდ. ჩემ კურსზე ცოტა შორიდან დავიწყებ. ზოგადად მე ეგეთ შეხედულებაა რომ აი 28 წლის ვარ და ტექში ხარ რაღაც დროს ჩემი ის არის. ანუ თუ რამე გინდა, რა ვიცი ყველაფრის გაკეთება შეიძლება, თავარი არის რომ აი ძალიან მიზანდასახულობა გქონდეს რა და რაღაცა мотиваცია გქონდეს და არ გერიდებოდეს შენ თავზე მუშაობა, იმიტომ რომ მე ღამეებით რაც მითენებია ამის სწავლაში და მაშინ ხა არც კურსები იყო, მე რომ ამის სწავლა, იდეაში მაგის სწავლა დავიწყე, უბრალოდ არ ვიცოდი, ან ცოტა რა სწავლობდი არის უკლოდ ვითარდებოდი, მაგრამ აი ვიცოდი რომ აი ეს მომწონს რა რაღაც მულტიმედია და სურათებზე მუშაობა მომწონს რა და რომ დამჭირდეს, მე ვიცი რომ რაღაც ბექგრაუნდიდან როგორ ყველაზე მარტივი მაგალითი რო თქვა, ბექგრაუნდიდან როგორ აღმოჩნდა ჩემი თავი და რაღაც უკან ჩავსვა რაღაც სხვა სურათი. ანუ ეგ იმდენად მომწონდა რომ ანუ არ ვერიდებოდი არც PDF-ები, არაფრის კითხვას, რუსული მაქვს ეგრე ნასწავლი. რომ რუსულად იყო რაღაცეები, არ ვიცოდი რა რუსული და დედაჩემს ვეკითხებოდი და დედაჩემმა მომიტანა აი ესეთი სკელი ტომი ქართულ რუსული ლექსიკონი დასკოჩილი, ამოგლეჯილი ფურცლებით და აი ესე რაღაცა სიტყვას ეძებდა. ხო, ანუ აზრს ვერ ვიგებდი, მაგრამ ის რუსულად ეწერა და სხვა ვარიანტი არ ხარ. დედაჩემი ხა სულ 20 წელს ჩემთან ვერ იქნებოდა რომ აი ესე გამეგო რა ხდებოდა, იმიტომ რომ ხა რუსები ჩვენზე წინ იყვნენ რა და განათლების მხრივ არის კიდე ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, რომ რაც არ უნდა მაგარი განათლება მიიღო, სადაც არ უნდა ისწავლო და რაღაცა როგორი დიპლომიც არ უნდა გიდო სახში, იმას მე უნდა უპოვო განვითარება რა, რაღაცაში უნდა ასახო. მე ჩემ სტუდენტებს ვეუბნები ხოლმე რა, რომ თქვენ ამ ვიდეოებს რო უყურებთ და სავარჯიშოებს აკეთებთ და რაღაცებს მოკაფებს დახატოთ Figma-ში, მე პორტფოლიოც უნდა გააკეთოთ, CV-ც უნდა გქონდეთ, უნდა იაქტიუროთ, სტატიები წეროთ, სადღაც უნდა გამოჩნდეთ რა. რაღაცა ონლაინ პრესენსი უნდა იყოს ჩემი, თორე ეგრე ხა მე რო მაგალითად არც საიტი მქონდეს და არც Instagram, ანუ Instagram-ი იდეაში რატო გავაკეთე? იმიტომ კი არ გავაკეთე რომ რაღაცა მონეტიზაცია და ფულის შოვნა მინდა და რაღაცა. ანუ ეგ ვაქცე ჩემი პორტფოლიოს ნაწილად. ხილვადობაა, ხო? ყოველთვე მომდის ისინი ხოლმე, რა ქვია, ხო, რა, Instagram-ზე, ან LinkedIn-ზე მომდის, Instagram-ზე მომდის ხოლმე, ჩვენი სტარტაპი ვარ, თქვენი ვიდეოები სადღაც გავარდა, არც ვიცი რა, აღარც ვეკითხები ხოლმე, უკვე ვნახეთ და ანუ მე ჩემ ვიდეოებს არ ვადებ ტიტრებს. ქართულად მაქვს, იმიტომ რომ არ მიყვარს რომ რაღაცა ეკრანზე რაღაცები რო არის დაფარული და კარგად არ ჩანს, ეგ არ მიყვარს ხოლმე და ზოგადად არ მიყვარს ტიტრების დადება ხოლმე, მირჩენია რომ რაღაცა აქცენტი კონკრეტულ რაღაცაზე იყოს. ამათ არ ვიცი რა ქნეს, ან ვიზუალი მოიწონა თუ რა მოწონთ, ვერ ხვდები, ანუ იმ კონკრეტულ ვიდეოში, ანუ ვერ ვასკვნი მაგას, მაგრამ ისე მაქვს რაღაცა ოვერლეები დასმული, რომ ეთყობა რაღაცა კონკრეტული თემა დაინტერესათ, მე რაღაცნაირად ალბათ გადათარგმნეს AI-თან, არ ვიცი როგორ და ანუ რაღაცა ხან რამე სტარტაპში მომდის ხოლმე ოფერი, ხან რამე სტარტაპში მომდის ხოლმე რა და იდეაში ეგაა რა, ანუ მაგის მიტანას ვცდილობ ხოლმე სტუდენტებისთვის, რომ ანუ მე რო ამ რაღაცებს შენ გასწავლი, შენ რაღაცა არ ჩამოჯდე მერე და არ თქვა რომ ანუ ანრის კურსი მაქვს გავლილი დიპლომი მაქვს და აბა ეხლა მიყონებს. ეგიც უნდა ვასწავლოთ რა. ეხლა მე Porsche-ს მაგალითს გეტყვი რა, Porsche-ში როგორ მოხვდი და ანუ სად მივხვდი რომ ეგ ასწორი რა, რომ რაღაცას რო ისწავლე, მე დაჯდე. ანუ მე ძალიან მიყვარს ფურცელზე რაღაცების დასკეჩვა და დაწერა როგორც გეგმად რა. ანუ ჩემ სახში რომ მოხვიდე, აი ეს სუფურცლები ყრია ყველგან რა, ანუ რო შეხვიდე გეგონება აქ ვიღაც ნაგიჟარი იყო რა, იმიტომ რომ აი ერთ დაფები ხო ცალკე მაქვს დაფაზე რაღაცები დაწერილი იმით მარკერით და ასე მე ვაქვს ფურცლები ესე მიჭიკარტებული სხვადასხვა ადგილებში დასკოჩილი მაქვს ხოლმე აი ეს რაღაცას ფიქრო შეიძლება ფურცელი ავიღო რაღაცა დავწერო და ესე ავიღო და სკოჩით მივაკრა იქვე რომ ჩანდეს რომ ეს რაღაცა მოვიფიქრე და ამაზე მინდა მუშაობა ვიდეოების ალბათ 90% აი ეგრე მომივიდა იდეები რომ რაღაცა უცებ დავინახე სადღაც რაღაცა და აი всё არ დამოვიწყდე სახში ვარ და დავწერე და ესე მივასკოჩე და ანუ Porsche-ზე ხა რა ხდება Porsche-ს მე როდესაც მე ვსწავლობდი ინტერაქციული დიზაინის ფაკულტეტზე, სულ სამი ფაკულტეტი ქონდა, software engineering-ი, product management-ი და interaction design-ი. პირველ კურსზე როდესაც ვიყავი, ანუ კოდის პარტნიორი არის Porsche AG.
გერმანული Porsche. და ანუ იქ მოკლედ პრობლემა არ არის, ყოველი სემესტრის ბოლოს მოდიან ხოლმე Porsche-ს, ან ზოგადად რავი შეიძლება Puma იყოს, ან Adidas-ი, ან T-Mobile ან რაღაცა და რაღაცა პრობლემები აქვს მოკლედ ამ კომპანიებს, ისე როგორც ნებისმიერ დიდ კომპანიას და აგერ ანუ ჩვენი პარტნიორია, დეველოპერი დაჭირდათ, მოვლენ აგერ ნახავენ, ვინა კაი დეველოპერია, სტუდენტი და მე იმათ დაუწყებენ რეკრუტირებას, რომ ჩვენთან წამოდი და სპეციალური focal point-ი არის ქართულად საკონტაქტო პირი არის უნივერსიტეტში, რომელიც აი თემებს აგვარებს რა, რომ ანუ Porsche მოვიდა, გჭირდება დიზაინერი, აი ეს არის სია რა, ესენი არა მაგარი ტიპები, რაღაცა პრეზენტაციებს აკეთებენ, რაღაცა აქტივობა აქვს სოციალური და აი ამას გირჩევთ რა, კაი ტიპი არის, რაღაცა ნიშნებიც კაი ყავს და ასე შემდეგ და მე Porsche მოდესა შენ გეუბნება რომ მოდი აი ეს პრობლემა მოდი მოგვიგარე. და ერთ-ერთი ეგეთი საღამო იყო და თან ეხა Porsche-ს როგორ უყურებენ, იცი იქ? ანუ Porsche-ს არ უყურებენ როგორც ჩვენ უყურებთ რა, რომ ხო რა, ანუ აი ჩვენ დონეზე შეიძლება იყოს, არ დავასახელებ, რაღაცა random შეიძლება კომპანია, რომელიც არაფერთ არ არის გამორჩეული, რაღაცა დონეზე საკმარისია რომ იმუშაო, განვითარდე, მე უკვე სხვაგან წახვიდე. და ჩვენ ეხლა Porsche ეხლა Porsche-ა რა, როგორ შეიძლება Porsche-ს ეგრე შევხედო რა და იქ მაგას მიხვდე ჩემი გერმანელი მეგობრებისგან, რომლებმაც დაუარეს Porsche რა, product owners ეძებდნენ და მოიცაო რა, Porsche-ში მომუშავე კიდევ და მეთქი ესენი მიღადავებია რა, სლაპარაკობ. აქამდე ჩამოვედი იმედა თბილისში. ეს სტატიებს წერე მიღაც Porsche-ში. ო რა, ანუ ჩემზეცაა დაწერილი აქ სტატია და ესა მეთქი აი ამ ცხოვრებს არ ესმით მეთქი რა, მოკლედ ეგრე ჩავთვალე, ოკეი, მეგობროთ, მაგრამ მაგ ნაწილში თქვენ არ გესმით მეთქი რა და მოკლედ შემოვიდნენ ეს რეკრუტერი არა თვითონ Porsche-ს ტიპი შემოვიდა ანუ თან გადაობა რა არის მაგ შენობაში სადაც factory ეგრე ერქვა რა ჩვენ იმას კამპუსი იყო ერთი შენობა ერთი სართული იყო Porsche-ში რომელიღაც მე 4 თუ რაღაცა რა აღარ მახსოვს და ანუ აი რომ მიდიოდა აი რაღაცა იმაში რო შეხვა საოფისე შენობაში და პირველ სართულზე ეს მეორეზე ის მესამე აი ეგრე იყო Porsche-ს ლოგო ანუ ვიცი ეხლა მაგრამ არასდროს არ შევსულა და არ მქონია გადაკვეთა და ეს ტიპი შემოვიდა და გვიხსნეს ეხლა რომ ანუ ჩვენ გვაქვს ეს პრობლემა რა 42000 თანამშრომელი ყავს სოფლიოშიო და რაღაცა იდეის მიტანაო ზედა რგოლამდე არის ძალიან რთულიო ზოგადად ყველა დეპარტამენტშიო და რატო იმიტომ რომ ერთ დეპარტამენტში შეიძლება ძალიან მოხდილი ტიპი ყავდეს ტექის მიმართულებით რომ აი რაღაცა ისეთ თულებს იყენებს რაღაცა Confluence და Jira-ს და Miro-ს და რაღაცა და მეორე დეპარტამენტის ჰედი იყოს ტიპი აი 75 წლის ბაბუა ძალიან მოხდილი გადაწყიპინებული ეგეთი რაღაცა ძალიან რაღაცა მოწესრიგებული რაღაცა თმა დავარცხნილი ლამაზი ესა ვიძე და ტელეფონი აქვს ოღონდ რა მარტო ძველი კნოპკებიანი ხილაკებიანი ტელეფონი აქვს და არა ინტერესებს ახლა იმას შენ მაგრამ მთელი ცხოვრება აქ მუშაობს რა ამ საქმეს აკეთებს იმდენად მაგრად აკეთებს რომ ანუ იმას არ ჭირდება აი მაქსიმუმ PowerPoint-ი და Excel-ი რა იმის იქით ახლა Jira და Miro რაღაცები ახლა ინტერესებს ტელეფონში დარეკავ შეიძლება ტიპები ერთი რაღაცა ორი დღე რაღაცას წვალობდნენ და ამას დაურეკონ და ეს 15 წუთში მოუგვაროს იმიტომ რომ იმ ხელა გამოცდილება აქვს მაგ ტიპს და ეგეთ ტიპებს მაგრად უფრთხილდებიან რომ აი ეს ჩვენი ვინც იყო რა ესა მე კონტაქტი უვე რა ეგეთი როჟა იყო რა ანუ ერთი 60 წლის ტიპი იყო რომელსაც ერთი ჭაღარა არ ქონდა სათვალეებიანი აი ძალიან აი რაღაცა რო დილით 5 საათზე დგება და 9-ზე იძინე ხო იცი ხა მაგათი მენტალიტეტი აი ეგეთი ტიპი რა და ეგეთ ტიპს ვერაფერს ვერ უზავ რა იმიტომ რომ ეს უვე ცოტა მოხდილი ტიპია და მიროშიც რაღაცები იცოდა მომენტ მაგრამ ეხლა დანარჩენება ეხლა ყველა ეგეთი არ არის და ეხლა ჩვენი ამოცანა იყო რომ მოკლედ პრობლემა ეგ გვაქვს რა რომ რაღაცა იდეა რო გვაქვს გვინდაო ისე მივიტანოთო ზედა რგოლში რომ არ დაიკარგოსო რა ეხლა იმას შე რომ რაღაც იდეას ეუბნები და შეიძლება მეილიც არ გახსნას ერთი კვირა რა იმ ტიპ მაგრამ იმიტომ რომ იმას თავისი ის აქვს ავტონომია აქვს რა ის თავის საქმეს მაგრად აგვარებს და შენ თუ იმას რამეს ვერ აგებინებ იმის პრობლემა არ არის შენი პრობლემაა რა და ჩვენი საქმე იყო რომ აი ეგეთი ტიპები აი ძალიან ისეთი ფლუქტუაცია იყო რა რაღაცა ვიღაცა ძალიან მაგარი დირექტორია დეპარტამენტის ვიღაცა ძალიან სუსტია და ეხლა ამ ტიპებს ერთნაირად ვერ დაველაპარაკები შენ რა და მოკლედ პლატფორმა ბევრი ვილაპარაკო მოკლედ პლატფორმა შევქმნით სადაც შენ რაღაცა იდეა რო გაქვს ეგ იდეა გადადის ზედარგოლებში რა და ეს ზედარგოლის ტიპები ამოწმებენ ვალიდურობას რამდენად მაგარი იდეა გაქვს რამდენად შეესაბამება ბიუჯეტს და რამდენად გამოსვლადია feasibility როგორი აქვს მაგაზე მუშაობდით 6 თვე მე გერმანელები ყაზახი რაღაცა კამერუნელი ნიგერიელი ჰოლანდიელი ამერიკელი აი ეგეთი ტიპები აი პირველი ჩემი შეხება იყო ეხლა კაუნტერის და რაღაც ბავშვობას თუ არ დავიწყოთ აი ესე მულტიკულტურულ გარემოში და რა მაგარი მეთქი რა ანუ Porsche-ში მუშაობ, კაი ხელფასი გაქვს, სტუდენტი ხარ, სტუდენტი ხარ რა, ესა თვადის არ ხარ რაღაც და ძალიან მაგარი ტიპი, მაგრამ ანუ უნივერსიტეტში სწავლობ და Porsche-ში მუშაობ და ებძვი პრობლემას, რომელიც არის 42000 კაცის პრობლემა რა. მთელი სოფლიოს მასშტაბით, ყველა Porsche-ის ცენტრში, ყველა რაც არის, ანუ
იმაში აქაც შეიძლება საქართველოშიც გამოიყენო. მეტი რა გინდა რა, ანუ ეხა იქ რატომ მოუყვება? ეგ არის გაგრძელება იმ სწავლის. აქ რომ მე რაღაცას ვისწავლი სიტყვაზე, არ ვიცი, რომელიმე უნივერსიტეტს დავამთავრებ და ვარ რაღაცა დიზაინის ფაკულტეტის ან რაღაცა ნებისმიერი რაღაცა software engineering-ის დამთავრებული, მე რა ხდება? ანუ მყავს მე ისეთი პარტნიორები უნივერსიტეტში, რომ ეგრევე ხელი მომკიდევნა წამიყვანო. ანუ მე ისე მოხდი იქ, რომ ერთი დღე არ ჩამოჯდარ ვარ და არ მიფიქრე, აუ ბიჭო, ამათ მართლა ვჭირდები თუ მე ხა დავებიან თუ რაღაც. ანუ ერთი დღე არ მიფიქრია ეგ, რომ აი ესე იქიდან რაღაცა მარცელა მირეკავს, აი შენი საბუთები, პასპორტი და X რაღაცა და ეს საბანკო ამონაწერი, აბა ეს ხო ეხა გერმანელების პუნქტუალურობა და ყველაფერი ჩაოლებრივად რა მომდის ჩარიცხვის ისა რა SMS-ი და მე თქვი, ზუმში მუშაობთ ერთად რა და ან რაღაცა იქ ჩავდივართ გერმანიაში და ეგ არის. ეხა ნახე, ეგ მოდელი რო გადმოვიღოთ აქ. აი რა გუშლის ხელს? რომ სიტყვაზე რამე დიდმა კომპანიამ რაღაცა კონკრეტულ ანუ ტექნოლოგიური კომპანიების მეტი რა არის? ხა რავი არ ჩამოთვლი ხა რა რომ შვებიან რაღაცებს ახლა მაგალითად ყველა უნივერსიტეტს აქვს ხომ ყოველ ან ჯერ რეკრუტინგის მიმართულებაც ალკი აქვს თუ საქმე დეპარტამენტი ცოტა იმიტომ რომ დიდი კომპანიების ნაკლებობა გვაქვს ცოტა რა და სტუდენტი იყოს ძალიან ბევრი არ იყოს დიდი კომპანია პატარა კომპანია იყოს რომელიც გარანტირებულად იქნება რაღაცა კონკრეტული სასწავლებელი ეგ მოდელები არის და ხო და აი მაგრამ ნუ დიდი თემა რა დასაქმების ფორუმები ტარდება ხოლმე წელიწადში ამდენჯერმე ყველა უნივერსიტეტს აქვს რა მე ნაკლებად მათ კიდე რა იყო თემა რა მაგრამ ხა პორშე და ისინი არ მოდიან რა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ერთ სივრცეში ხდებოდეს ეგ ყველაფერი ხო ჩვენი ის დოკუმენტი ამ ეზოში შეიძლება და ყოფილიყო მეტას რაღაცა კონკრეტული ფილიალის დირექტორი რომელსაც ვაფშე არ ეტყობა რომ ეგეთ ტიპია რა ლანსია გამოსული ლანსია გამოსული დადის რუგზაკით სათვალები უკეთია კეპკა ახურავს და დახია დახეული ჯინსები ვერასდროს ვერ გაიგებ ვინ რისი ვის ხო რა ვერასდროს ვერ გაიგებდი და networking-ად აიღე და კიდე არის ერთი პრობლემა, რასაც მინდა აუცილებლად ხაზე გაუსვა. მე რომ კოდმა ეს განათლება მომცა, ან თუ გინდა რამე ისეთი აკადემია ავიღოთ რა, რომელიც როგორ რაღაცას აკეთებს, იცი, მე შენ განათლებას გაძლევ და მე მინდა რომ ეს შენი ცოდნა ჩემივე კომპანიას მოახმარო. ანუ რას აკეთებ იმისთვის რომ ეგ მოხდეს. მე მაგალითად TBC აკადემიაში ვსწავლობდი UX-ის მიმართულებით რაღაცა კონკრეტულ მოდულს. მაგრამ TBC მე ვერ დამაკავა, ანუ TBC-ში მუშაობდი, მე წავედი და მე ისევ დაბრუნდი. TBC მე ვერ დამაკავა ისე რომ საქართველოს ბანკს არ წავიყვანე. IT აკადემია აქვს TBC-ს და როაც ხდებს ხოლმე იმას, რა ქვია, მიღებას development-ი რაღაცა. კი, ასწავლის ამვითარებს, ასე ხო, ანუ რა გამოდის რა? ანუ მე ვსწავლობ ამ იმასა, რა ქვია, მასალას. TBC-ში მუშაობ, რაღაც შეიძლება 1-6 თვე მუშაობ და ვითარდები იქ. და მე მოდის კონკურენტი და მეუბნება რომ ანრი, ჩემთან ხო არ წამოხვიდოთ. წავა, რატო არა, მაღალ ხელფასს თუ შემომთავაზებ და გარემო მომეწონებ. ეხლა გეტყვი კიდე ორ სიტყვას ჩემ კურსზე რა. ყველა ადამიანს გვაქვს ცხოვრებაში რაღაც milestone-ები რა. და თავიდან როდესაც აი Instagram-ი ეს რო გავაკეთე ანუ ჩემ თავს ეგეთი ჩელენჯი მე ან რაღაც 2000 გამონწერს რო ავედი თქვი რომ მეთქი 5000 გამონწერს რო ავალ გავაკეთებ ორ კურსს მეთქი რა ორ კურსიდან ერთ-ერთს ან Figma-ს კურსს გავაკეთებ ან იმის UX/UI დიზაინის იმიტომ რომ მე თვითონ რო გადავხედე ანუ მე ხა უკვე მაგ დროს მქონდა რა ხა აკადემიური განათლება და რაღაც მაგრამ ანუ ისეთი არაფერი არ არის რომ აი რაღაცა ჩაუჯდე ჩემთვის თან ზაფხული იყო რა რომ აი რაღაცა მანგლისში ვარ ჩემთვის რაღაც აგარაკზე ჰამაკში და აი რომ ვუყურო რა ვიდეოს და თან ქართულად კაი ხარისხით ხმა გასწორებული ფერები გასწორებული რაღაცა ისეთ საუბარი რა კონკრეტულად თემაზე განამივედი მოვედო რაღაცებს რომ აი რაღაცა ფოკუსირებულად წერტილოვანი დარტყმებით რაღაცა ინფორმაცია მივიღო რა თან ისეთი ტიპისგან მივიღო რომ აი გამიგია რა რომ აი ვიღაცა გუშინ მოსული არ არის რა ვარ ესერჩებდი რა ერთი ორი თვე ვარ ესერჩებდი რომ აი რაღაც გადმოვიღე ყველა ვინც იყო ლექტორი იმათი ვიდეო სახით მინდოდა ხდები ანუ არ მინდოდა რაღაც მივიდე და ეხა იქ უყურო აი არ მინდოდა რა და ვერაფერი ვერ ვნახე რა აი საერთოდ ვერაფერი ვერ ვნახე და რაღაცა ძალიან ძველი ვიდეო ვნახე ტიპის სადაც რაღაცა მანქანების ხმები და მოტოციკლეტის ისინი აი შემოდის და ანუ ხარისხზე მათ ლაპარაკი ზედმეტია და მეთქი რატო არ შემიძლია რომ გავაკეთო ან ვიდეოს ისედაც ვიღებ რავი რესურსი გააქვს გარემო მაქვს რესურსი მაქვს რაღაცები მისწავლია რაღაც რეფერენსები მინახავს და მოდი გავაკეთებ რა ანუ
ფული იყო ყველაზე ბოლო ინტერესი მან, იმიტომ რომ ისეთი თანხა დავადე, ეხაც ისეთი თანხა მიდევს, იმიტომ რომ მე მომსვლია SMS-ები ჩემი სტუდენტებისგან, რომ ალბათ 5-ჯერ ნაკლები თანხა გიდევს, ვიდრე უნდა ღირდეს. ო, მეც სახე ძალიან გამიკვირდა მე. ხო, და თან ამიტომ რა ეგ არ არის რა, ანუ როგორც ბიზნესი მაგას ეგრე არ უყურებ. მე უყურებ, რომ დანატოვარებით არის რაღაცა. ვიღაცას ხო არა. ლეგასი ან ხდები რა, გავა ერთი 10 წელი და მაგის მერე ეგ Figma-ს ინტერფეისი ვაფშე სხვა იქნება. რაღაცა პრინციპების დონეზე უცვლელი იქნება, როგორც თეორიულ ნაწილში, მაგრამ ანუ ის რაღაც სხვა ეხა მე რო დაუჯდა ეხა და ის ძველი PDF-ები ვნახო იმ CS2-ის ფოტოში რას გავიგებ იქ. რაღაცა შეიძლება გავიგო, მაგრამ ანუ საერთოდ სხვა არის და მან კიდე დამემართა ეგეთი რაღაც, რომ თავიდან დავიწყე Figma-ს, ანუ ჯერ ჩავწერე Figma-ს ისა, რა ქვია, არა, ინტერფეისი ჩავწერე და სანამ ამ ვიდეოს წერდი, განახალდა ეს Figma-ს ინტერფეისი რა, ანუ UI 3-ზე გადავიდნენ, მე UI 2 მქონდა. ვახ, მეთქი ეხა თავიდან კიდე ჩაწერე ამ ხელა ვიდეოები რაღაცა, ნუ მაგრამ მოკლედ აი დაიგა რომ ვიცახდი რომ აი დავაცალე რა ჩემ თავს რა, ანუ კი ეხა შემეძლო რომ ამენტ დიდი სხვაობა არ იყო ეხა რომ აი ვერ ეგეთი ადამიანი ალბათ ძალიან ცოტა იქნებოდა რომ იმ ინტერფეისიდან ამ ინტერფეისზე გაის ვერ გამოიტანა რა, რაღაცა დაასკვნა, მაგრამ აი რაღაც აი წიხს რო ჩააწერ შენ თავს და აი ამდენი გაგიკეთებია ამ ვიდეოების მონტაჟი კიდე ცალკე თან როგორ იყო იცი? მაგ მომენტში მე რო ამ ვიდეოებს ვიღებდი მეზობელი აკეთებდა რემონტს. აი ბრაგა ბრუგის უდა ეგეთი ხმები და ვთხოვდი ხოლმე 1 საათი გაჩერდი მეთქი რა. აი ჯიგრულად ვთხოვდი და ძალიან მნიშვნელოვანია რომ მეზობლები ყავდეთ კარგი, იმიტომ რომ აი მეზობელი აი ძალიან თან როგორი რემონტი მიდიოდა, იცი? აი 70 წელი რო რემონტი არ გაკეთებულა მაგ სახში, აი ეგეთი რემონტი მიდიოდა რა. და დონეზე ხმაურობდნენ 2 სართულით ქვემოთ არიან ჩემზე. და ვთხოვდი რომ აი გეხვეწებით ამ საათიდან ამ საათამდე ნუ ჩართავთ. მეთქი დანარჩენი თუ გინდათ თავზე დაიმხეთ ყველაფერი თქო და მაგას მithვალისწინებდი და აი ეგ მქონდა როგორ იცი, აი ხავდექი და აი იმ დროს გავაკეთო, თორე მე ვეღარ გავაკეთებ რა და აი ეგეთ რეჟიმში ვიყავი, აი დაახლოებით ალბათ 1-6 თვე რა, რომ აი ამ მასალას მარტო ის ხო არ არის დავდგე და იცით, აი თქვენ ახლა აი გეშტალტის პრინციპები, აი ეს არის გაიგეთ. იმას პრეზენტაციას უნდა რაღაცა ცოტა ინტერაქტიული. სლა ხო, მაგ უნდა შეისწავლო ეგ ყველაფერი, ისე ხო არ ილაპარაკებ იმან თქვა და მეც გავიმეორე ეგრე ხო არ იქნება რა, ანუ ამას სჭირდება რაღაც უკან არგუმენტაცია და რაღაცეები და რო დავდე ეს კურსი, ეგრევე იმავე დღეს იყიდა 7 ადამიანმა, თავიდან კიდე დამოვიწყდა რა. მე ვერ გავთვალე ამ მომენტში full time-ზე მუშაობდი რა ერთ-ერთ კომპანიაში და ეს კურსი რო დავდე, ეგრე მქონდა გაკეთებული ფასი რო დავადე, თქვი რომ ამ კურსს ვინც იყიდის, ამ კურსის ფასი არის ის, რომ თავიდან მე ცოტა დიდი ფასი რა, ნუ უფრო მეტი რა, ვიდრე ეხადებს და მაგ ფასს აკომპენსირებდა ის, რომ ერთ-ერთზე იყო ჩემთან შეხვედრები ხოლმე რა, კვირაში ერთხელ. ვინც იყიდა? ხო, ანუ აი ეს ერთ-ერთზე და შენ იყიდა კურსი, ოკეი, დავა დღეს დავილაპარაკოთ რაღაცა და ეს ერთ-ერთზე რაღაცა Google Meet-ით ვლაპარაკობთ. და იმდენმა ადამიანმა იყიდა, რომ ჩემს საქმეს უკვე ვეღარ ვაკეთებდი რა, სადაც მუშაობდი, რომ აი ყოველ დღე, აი როგორც რაღაცა სასწავლო ნაწილი და რაღაც სკოლაში რომ სულ გაკვეთილები გაქვს, აი ეგრე მქონდა ჩამოწერილი. ეხლა ამ ხალხს ფული აქვს გადახდილი, ეგრე არ არის შენ ეხლა მე ის ტიპი არ ვარ, რომ გავქრე და რაღაცა ისე რომ აი თუნდაც თავარ და რაღაცა მოვიწამრე და ეგეთი ტიპი არა ვარ. ანუ რა ფული აქვს გადახდილი, ეხლა მე რო ეგეთი რამეები დავიწყო რეპუტაციულად მირტყავს, იმიტომ რომ ჩემი კურსი იყიდა იმ ხალხმა, ვინც ჩემი გამომწერია რა. და ამას გარდა კიდე ისეთმა ხალხმა იყიდა, რომლებთან ერთადაც მუშაობ. ანუ იმათმა ახლობლებმა იყიდეს, ვიღაცის და მიყიდა, ვიღაცის მეუღლე მიყიდა, ვიღაცის ძმა მიყიდა და ანუ სულ ერთი ის არის რა, წრე არის რა და ანუ ბოლოს მოკლედ იქამდე მივედი, რომ ანუ ამ ტიპებს ასე ვამეცადინებდი რაღაცა საათები ვეჯექი და გადავიწვი რა, ანუ ეხლა თან ის ხო არა რომ მარტო ამეცადინო, იმის რაღაცა დავალებებიც უნდა გაასწორო რაღაცები და აი უკვე ვეღარ დაირღვა რა მოკლედ მატრიცა რა და მე მეთქი ეგეთი რამე რომ მოდი აბა ერთი იგივე ვიდეოები Udemy-ზე დავდებ, ეს ჩემი ერთ-ერთზე იმას ჩავხსნი, ფასს ძალიან დავაგდებ, აი ძალიან დრო, აი ეხლა $20 ვერ დავდებ, მაგრამ ნუ რაღაც ისეთი ფასი რომ აი ვინმე თქვას რომ აუ რა იაფია. ეგეთი ფასი დავადოთ, ვიღაცებმა კიდე დამიწერეს ჯგუფში აქვე ვიტყვი რომ თქვენ არ იყავით მეგობრებო მართლები რომ ჩემ კურსზე წერდით იაფიანიო, იმიტომ რომ რაღაცები მოკლედ დაწერეს საჩემდე ჯგუფში და მე მიხედეს მაგას როგორც აქვე ვიტყვი რომ კურსის ლინკები იქნება აღწერაში და ვისაც გინდათ გადადით და შეიძინეთ და გაეცანეთ მოკლედ. ხო და მე პლუს კიდე გავაკეთე ეგეთი რაღაც რა რომ რესურსები რა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე შენ რაც არ უნდა მაგარი კურსი გავაკეთო, ის რესურსები რასაც შენ ვერ მოირგებ, ანუ მაგას ანუ აზრი არ აქვს რა, ისე კარგად ვერ იგრძნო თავს კომფორტულად რა. ამიტომ მე რესურსებსაც ვიყენებ, აიკონების პაკები, ფერები, რაღაცა თეორიები, მიკროანიმაციები, რაღაცა სურათების სტოკები და ასე შემდეგ.
გამოვიტანე და თქვი რა რომ მეთქი მოდი ამ კურსს ვინც იყიდეს მიუხედავად იმისა რომ იაფია რა ამასაც მოგცემთ რა და აი ეს არის ზუსტად ის რასაც მე ვიყერებ ანუ ნახე გაიცხო გაძლევ ამ იმას რესურსებს გაძლევ და გეუბნები კიდე ზოგადად ეს საკმარისი არ არის და კიდე შენ თავზე იმუშავე რა ანუ ჩემი ყველა ვიდეო რასაც ვდებ ხოლმე ინსტაგრამზე რეალურად მაგას ემსახურება რა თვითგანვითარებას თორე ეგ რა ხა ნებისმიერი სფერო აიღე მე შენ გასწავლე რაღაცა იმის რაღაცა მეტალის რაღაცა გამოთქლა ან რაღაცა გამოჭედვა და მე არ უნდა იმუშაო შენ თავზე არ უნდა უნდა ნახო შენ სტილი შექმნა რაღაცა მოირიგო კარგად სახლის აშენება რო გასწავლო თუ არ აშენე შენ თვითონ ეგ სახლი რამდენჯერმე როგორ გახდები მშენებელი ხო ანუ იგივე ლოგიკა არის აქაც რა და ანუ რეალურად ეგ მომწონს ძალიან ამ კურსში რომ ყოველ თვის არის გაყიდვები რა ანუ აი ყოველ თვე რაღაცა რაოდენობა ყიდულობს რაღაცებს წერენ ფონტებს ვაზიარებ თავისი გაიდებით ფონტები არის ყველაზე მე აი ეხლა ცოტა გადახოვოს გავაკეთებ მაგრამ მგონია რომ ვინც კარგად მუშაობს ფონტებთან ეგ ცალკე ამაგარი უნარი მართლა აი ფონტები არის მაგრად მევასება და პირველ რიგში ხა მაგაზეს ეხ მაგას რომ მორჩევი მე შენ მაისურებზეც მინდა ვილაპარაკოთ და შენ მაისურებში ყველაზე მეტად ფონტები დამევასა რა აი ფონტები მაგაზე მინდა გითხრა რომ ფონტები რომელიც შენ მოგეწონა ჩემი პარტნიორი მიიღებს კომპლიმენტად იმიტომ რომ იმის შექმნილია ჩემი არ არის ეს ჩემი არ არის და იდეაში ნახე მაგაზეს მაგ თემაზე მივალ და რაც შეეხება ეხა ფონტებს რა ანუ ჩემი შექმნილი ფონტები ქვია კეკელიძე 25 ანუ ეგ არის ადგილი სადაც გავიზარდე მე და ეგ ავიღე იმასე აი გრაფიტი რა ქუჩის რაც არის წარწერები რაც ქონდა ბავშვობაში პატარები რო ყავთ რაღაცებს რო ხატავდით ეგენი ავიღე სურათები გადაუღე და იმ სტილუსით დავხატე და ყველა ასო ეგიდია მომივიდა იმაში იაპონიაში რა სასტუმროდან რო გამოვდიოდით სადამ აეროპორტში მივიდოდით რაღაცა დრო ქონდა რა და ანუ ჩემ კონტენტს გადავხედე და აი რა არის ისეთი რაც ყველა დიზაინერს უნდა კონდეს რა ანუ კურსი ალბათ ყველას უნდა კონდეს თავისი ხარისხს არ ვიძახი რა ცუდია კარგია ალბათ უნდა კონდეს რაღაც საავტორო რაღაცა ხო რაღაცა რა რაღაცა სტილის ვიდეოები ნიშური რაღაცა პოსტები უნდა კონდეს მე ეგეც მაქვს და ფონტი არა მაქვს რა და ამ ფონტის გაკეთება ეხა მე არ ვარ ტიპოგრაფი რომ ეხა ეგ ჩაუჯდე და კერნინგი და რაღაცები ვასწორო რა და აი თან ქუჩის ტიპოგრაფიისთვის დამახასიათებელი არის ის რომ იქ არ არის 100% სიზუსტე რა ეს არის ხელით ნაკეთი რაღაცა დაწერილი რომელსაც რაღაცა ატმოსფერო და ვაიბი და ნოსტალგია მაქვს და ეგრე იქვე ილუსტრატორი დავხსენი და ფრაშით რაღაცები დავხატე პირველადი ჩანახატი თელი გზა რაც ვიარეთ ესე იგი მიდან რა ქვია ოსაკადან წამოვედით დოხაში და დოხადან 10 საათი ვიფრინეთ და დოხადან თბილისამდე აი ეს დრო ლეპტოპი რამდენი დამიჯდებოდა ეგრევე ვტენედი და აი მაგას ვაკეთებდი რა ანუ რაღაც მეძინა 1.5 საათი და თბილისში რო ჩამოვედი ანუ ეს ჯეტლეგი და რაღაცა გასაგებია როგორც კი აზრზე მოვედი ეგრევე ჩავედი დავასურათე ვაფშე ყველაფერი რაც იქ იყო ჩემო ბაჟსაც გავსდილო და აქ მირბენია და მე გადავიღე მაგაზე ვიდეო თუ პოსტი დავდე აღარ მახსოვს ზუსტად და ეს ეხა ეგ მაიკა არ მაცვია, მაგრამ მაგ ფონტით რაღაცები მაქვს დაწერილი ერთ-ერთ მაიკაზე და აი მაიკას რო უყურებ, აი მგონია რომ რაღაცა ერთ-ერთი რაღაცა ნოსტალგია ბავშვობა რაღაც ყველაფერი. ხო რა, ანუ ეს community ხო ისე აღარ არის, რა ვისთან ერთადაც გავიზარდე ზოგი, მაგრამ რაღაცა სხვა გზა აირჩია, ზოგი სხვაგან წავიდა, ზოგი ესე, მაგრამ ამას რო უყურებ, აი რაღაცნაირად ისე ვიფრუნდები რა. და ეს რაც შეეხება ეს ფონტი არის custom ყველაფერი ამ მაიკაზე. ხო, ხელიც არის. მაგ იმაზეც მოვყვები რა, ასაკუსაზე. ხო, ახლა როგორ გაჩნდა ეგ მაინტერესებს, შემაგიდია. იდეა გაჩნდა იაპონიიდან ისევ, ზოგადად დიზაინერები. სახელზეც მაინტერესებს, მე დავსებდე რა, ანიმეებზე რაღაცებზე წავედი და მე ქალაქსაც წავედი და რაღაც. ასაკუსა არის როგორც ტოკიოში არის რაიონი, როგორც აქ საბუთალო. ხო, იყო სწორად მიმიგნია. და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი არის დიზაინერებისთვის, რომ გაცდნენ თავის რაღაცა სამუშაო სივრცეს რა. მე რომ მაგალითად მუშაობ ხოლმე 2 დღე თუ მიწევს სადღაც ჩაკეტვა, მე ცუდად ხდები, უნდა ამოვიდე და ფეხით ვიარო, რაღაც ისეთ ადგილზე მივიდე, სადაც არ ყოფილვარ. და ეგ ძალიან მაგრად მუშაობს, რაღაცა გონება რომ ჰორიზონტები გაიხსნა რა. მაგით უმას დავდივარ, რავი, ისეთ ქვეყნებში, რომელიც ახლოს არ არის. ეხა მივდივარ ზანზიბარში, მაგალითად, ზანზიბარზე, არ ვიცი სწორად როგორ არის.
და მაგ ხარეში არ ვარ ნამყოფი რა. ტაილანდი, რაღაცა, ინდონეზია, იაპონია, ჩინეთი, აი ცდილობ ისეთ ადგილებში წავიდე, სადაც აი ძალიან შორს არიან ჩვენი გაგებისგან და კულტურისგან. იაპონიაში რო ჩავედი, 3 დღე არ მიძინია. ანუ 3 დღე არ მიძინია, იმიტომ რომ ყველაფერი გადასაღები იყო სურათებით. ხო, აი სადაც მიდიოდი, აი ეს პირდაღებული უყურებდი, რომ აი სხვა პლანეტა, რა სხვა გაგების ხალხია, სხვანაირი მენტალიტეტის, სხვანაირი ქცევის ჰარდვორქერები და არიან. აქ ეხლა მე დავждდე და დავიძინო. ძალიან ცუდ რამეს ვაკეთებ რა და ბოლოს იქამდე მივედი, რომ აი ესე ოთახში შევედი და ტანსაცმლად დავიძინე და გავითიშე. ანუ ერთი დღე ღამე აი ესე მეძინა, რო გავიღვიძე, ღამე დავიძინე, ღამე დამხვდა ისევ რა. და ვერ მივხვდი, რაღაცა სანამ არ დავხედე, ვერ მივხვდი სად ვიყავი რა და მოკლედ ოსაკაში საერთნობისას მე და ჩემმა ბიზნეს პარტნიორმა აღმოვაჩინეთ მაღაზია. ერთ სავაჭრო ცენტრში შევედით და ვერ მივხვდით რა ხდებოდა. გარშემო იყო სულ თეთრი მაიკები, სულ რა. და ესე დაკიდებული რაღაცა პატარა, აი როგორც იქ გაქვს მონიტორზე, იქაც სტიკერები და ვერ მივხვდი რა ხდებოდა, რა კავშირი იყო რა და უთოები იყო ესე დალაგებული. და რა, ანუ ხა სტიკერები ლამაზი იყო ძალიან, მომეწონა რა და აბა სტავს კითხე რომ მეთქი აი რა არის აქ რა ხდება რა და ამიხსნა რომ შენ მოდიხარ, შენ custom აი ეს რა სტიკერს დავაი უთოს დაადებ და ჩაოლებრად გადაგყავს მაიკაზე. ბავშვობიდან სულ მინდოდა დაწყებამდეც გითხარი პოდკასტის, ჩემი რაღაც custom სივრცე მქონოდა რა, სადაც შემეძლებოდა რომ რაღაცებს შეუცვალო ვიზუალი რა, აი ძველი ფეხსაცმელი, მაგალითად რომელიც აღარო ვარგა. რომ იმას რაღაცა ეს ზონარი ამოაცალო, რაღაცა გადაჭრა, რაღაცა სხვანაირი, ანუ ახალი სიცოცხლე მისცე, რომ აი რაღაცა თითქოს მიგთია, რომელიც ლაპარაკობს, მაგრამ აი მოკვდა და ახალი სიცოცხლე უნდა მისცე რა. და ეგ მაგ მანქანებზე, იარაღებზე და ტანსაცმელზე. და ეს რომ ამ გოგო მომიყვა ამ იაპონელმა, ეგრევე აი ეს დატრიალდა რა თავში, რომ ანუ დიზაინერი ვარ რა და რა ვიცი ილუსტრატორში მთელი ცხოვრება მანდ მუშაობ ფოტოშოპში და რა მაიკა უნდა დავითრიო და დავადო ეს და თან მუღამი ის არის რომ ეს არ უნდა იყოს ჩაოლებრივი მაიკა რა ანუ ეს რაღაცას უნდა ლაპარაკობდეს რა რომ აი მეფე რაღაცა ხო ანუ რაღაცა შენ სათქმეს უნდა გამოხატავდეს და ჩამოვედით თუ არა თბილისში მაგაზე დავიწყეთ მუშაობა რომ აი გავიყავით რა რომ აი ხა აპარატი გვინდა პრინტერი გვინდა აი რა გჭირდება ამისთვის და რაღაცა ფული შევკრიბეთ სქენით რა ქვია რაღაცა ფინანსები მოვიძიეთ და ავაწყეთ რა მოკლედ ეს სისტემა რა და ეხა აქ თავარი კიდე ის არის რომ ეს მაისურები სხვაგან არ უნდა იყიდებოდეს ანუ ძალიან ორგანული უნდა იყოს და ჩვენ სათქმეს უნდა იძახდეს რა კიდე სასაცილო ამბავი არის ის რომ რაც გვეგონა რომ გოგოებისთვის იყოს უ ბიჭებმა იყიდეს და პირიქით ბიჭებისთვის არა რაც მეგონა გოგოებმა იყიდეს შავი მაისურები რაც გავაკეთეთ აბსოლუტურად პირველივე რაღაც 5 დღეში გაგვითავდა საერთოდ და ეს ველოდები ხო და აი ეგ ჯაჭვი ცოტა ვერ ავაწყვეთ კარგად იმიტომ რომ ის გათვლა რაც ქონდა რომ აი ვიფიქროდით რომ ესენი ალბათ ერთ თვეში გაიყიდება კი ეგრევე აი გამოგვაცალეს ხელიდან რომ აი და საკურიერო კომპანიას სანამ დავიქირავებდით ვიფიქრე რომ აი ხა რა რაღაც 4-5 დღე ავიღე რომ საკურიერო კომპანია დამესერჩა და ვინმე ისეთი წესიერი მეპოვა პასუხისგებლიანი დისციპლინირებული და ეგრევე იმდენ შეკვეთა წამოდა და ხა იმას თუ ველოდე მე აქ დამიგროვდება ისა უკმაყოფილო კლიენტების ისა რა სია და მე თვითონ დამქონდა ან მაიკები მიმქონდა მე თვითონ და ხალხ ძალიან უკვირდა რა რომ ეხა ძირითადად თუ ჩემი კონტენტის ფოლოვერები ყიდულობენ და შენ რატომ მოხვედი მე და ძალიან ხარობდა იქ და მე თვითონაც მაინტერესებდა ეგ ემოცია რასაც ანუ ვიღაცები ვინც ეგრევე 3 ცალი იყი და 4 ცალი იყი და ერთად და მე რო დამინახა ამ ჩანთებით ცოტა გაუკვირდა, მაგრამ მე ის გამიხარდა, რომ იმას გავხარდა, რომ მე დამინახა. და ეხა იდეაში რაღაცნაირად ჩვენ მაიკები, მაისურები ისეთ ჯაჭვი უნდა ავაწყოთ, რომ სულ გქონდეს რა, რომ ადამიანი შეგვიკვეთა, სულ გქონდეს ადგილზე და ესე არ ველოდოთ, რომ ეს გაითავდა და ეხლა ორ კვირაში ჩამოვა და უნდა ველოდოთ ის როდის ჩამოვა და ეხლა დროც ხო ის არის რა, მნიშვნელოვანი ფაქტორია, იმიტომ რომ რაც უფრო ძალიან გინდა ნივთი, უფრო გინდა რომ მალე ჩამოვიდეს ხო რაღაცა და ეხლა ეს ყველაფერი რახან ხელით კეთდება და ამაში ძალიან დიდ იმას ვდებთ რა დროს და რესურსს და ენერგიას იმიტომ რომ აი მართლა გულით ვაკეთებთ რა იმიტომ რომ ეს არ არის რომ რაღაცა ის იყოს კონვეიერული წარმოება იყოს და ანუ არ უყურებდე ხარისხს მე ანუ მოკლედ მაისური ისე არ გადიოდა მომხმარებელთან რომლის კონტროლსაც მე არ გავაკეთებდი ანუ მაისურს ვიღებდი უყურებდი რომ აი ყველაფერი სწორად არის
რაღაც მაგაზე ბევრი ვილაპარაკეთ ჩვენ სიმეტრიაზე და რაღაც იმიტომ რომ ანუ მე არ ვარ რაღაცა ჭყალეში ცეხავიკი რა იმიტომ რომ მე თვითონ ვარ დიზაინერი ჩემი დიზაინი თუ არ ფასობს ესე იგი ანუ რანაირი აი წარმოიდგინე შენებლის სახლი რო ცუდი იყოს ხო ან ოპერატორი იმას რა ქვია რეჟისორის მიერ რაღაცა გასტორებული კადრი რო ცუდი იყოს ან რაღაცა ანუ ხო შენ სახელთან რახან ასოცირდება უკვე მაგას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ მირჩევნია რომ დღეები უთხრა რომ 5 დღეში რომ უნდა მიიღო 3 დღეში მიიღებ მაგრამ იმიტომ მიიღებ რომ ტექნიკურად რაღაცა ვერ გამოვიდა კარგად ახლიდან გვიწევს ეგეთებიც ბევრი ქონდა რომ აი თავიდან სანამ მაგას ვისწავლიდით ეს აბსოლუტურად სხვა მიმართულება არის რა ეს არ არის რომ სურათზე რო ესეა ეგეც ეგრე გადადის იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ნიუანსია ჩემი პარტნიორი ვინც არის ჩემთან ერთად ვინც ამას აკეთებს ის არის ფეშენ დიზაინერი ანუ იმას ესმის როგორ უნდა იმუშაოს ტანსაცმელთან მე არ მესმის მაგრამ სწავლობ ნელ-ნელა მე მესმის როგორ ვიმუშაო ფოტოშოპში და ასე შემდეგ შესაბამისად ისე ზოგადად ამ სტილს რო დაუბრუნდეთ ჩვენ გვინდა რომ ეს მაისური იყოს რაღაც თვით გამოხატვის ერთ-ერთი ფორმა რა. იმიტომ რომ ჩვენ Instagram-ზე ვიც არის ნაყოფი თხოვეთ რომ ჩვენთან ანუ ფოტოსესიაში მიიღო მონაწილეობა ადამიანებს და შემდეგ ამ მაიკებს ჩუქნედით. და რამდენი გავედით გარეთ ამ მაისურების გადასაღებად ამ ადამიანებმა მოიზომეს ესენი და მოძრაობდით რაღაცა ზოგინა ერთი ნაწილი დეზერტირების ბაზარში გვაქვს გადაღებული იმიტომ რომ რაღაცა რეფერენსები ვნახე მე რა და იმდენ რეტრო რაღაცა ხო რა და ისე მომეწონა რომ მე წავედით და რაღაცა და ბზიუში რომ აი ყველა ჩვენ გვიყურებდა რა და მან მიხდი რომ რაღაცა ურბანული რაღაცა სულის გამომხატველი ტიპი არის რა ეს ასაკუსა რა კი მეც ეგრევა ეს ასაკუსა იმიტომ დავარქვით რომ მე რა ჩემ ბიზნეს პარტნიორს ძალიან გვიყვარს კატები რა აი გვიჯდებით კატებზე აი ყველანაირი კატა შემიძლია მივიდე მოვეფერო ჩავეხუტო რაღაც ხელში ავიყვანო და ტოკიოში რო ჩავედით სადაც ცხოვრობდით ჩვენ მაგუმას ქვია ასაკუსა და ეს ლოგოც კატის ყურები არის რა ჩვენი ის რა ქვია ასაკუსასი და ანუ ეს კატათან იაპონელები გიждდებიან კატებზე აი რაღაცა იქ არის აყვანილი რაღაც ღმერთად რა ყველა რაღაცა შეფუთვა ტოკიოში თავარ მასში საიტსინგი რაც არის დიდი კატის 3D 3D ის რო არის გამოსული აი ძალიან მიყვარს რა მოკლედ კატები და რაღაცა ჩვენი სიმბოლო ისეთი ურბანული ტიპი არის რაღაცა ქალაქში მოძრაობს მარტივად უმკლავდება დაბრკოლებებს საყვარელია მოქნილია და რაღაც ქალაქთან არის ძალიან ახლოს რა და მაგიტო დავარკვით ასაკუსად. თან სახელიც ისეთია რომ რაღაცა ყოვში ცუდად არ გხდება, საყვარელი არის. ხო, რიტმადია რა, ჟღერადია. ხო, რა და აი ძალიან მოგვიწონა რა ეგ სახელი და აი ბევრი აღარ გვიფიქრია და იქ რაღაცა სტრატეგიები, ბრენდის რაღაცები აღარ გვიკითხა და აი მოდი თან როგორ მოგვივიდა იცი აზრად რომ ვიკითხე, სად ვიყავი, ანუ ისე კი არ ჩავედი, რომ ჯერ ვიკითხე რაიონში სად მივდივართ, რომ ჩავედი იქ, რომ გავარკვე რა ერქვა, ეს ორი ერთმანეთს შევხვდით და მოდი ასაკუსად დავარკვოთ და ანუ აი თვალებით ერთმანეთს უთხარით და ეხლა მოკლედ გეგმა გვაქვს ის რომ უბრალოდ კიდე ჩვენ ცოტა დროში ვერ გავთვალეთ ის ამბავი რომ დაგვიგვიანდა ლონჩი ზოგადად ამ მაისურებს იმიტომ რომ აი უნდა გამოგვიშა სადღაც ივლისისთვის და აი ამ თვითონ ამ ტექნოლოგიის შესწავლას დაუთმეთ ძალიან დიდი დრო რა როგორ გადადის რაზე იბეჭდება როგორ უნდა დაუბეჭდოთ სად რაღაც არ ამოგვეწვას რაღაცა როგორ გავაკონტროლოთ ზომები რომ ანუ მივედით აქამდე რომ რაღაცა გადაგვიცდა რა დროს მე კიდე სხვაებში ვიყავით ასულ და რაღაცები და ეგრე გამოვიდა საბოლოო ჯამში რომ გავიშვით სექტემბერში და არ ველოდებოდით მართლა ამდე შეკვეთას რომ აი ხა ჩვენ თვითონაც ხო ვიცით ხა რა სწორად უყურებთ სიტუაციას რომ სექტემბრის ბოლოსთვის ეხლა მაისურები და რაღაცა და გარეთ მე მთელი ზამთარი მაისური დავდიო რა ხო ანუ მე შენ მომხარებელი ძალიან მიყვარს რომ იმიტომ რომ აი ეგეთი ტიპი არ ვარ სახში გათბობა რა ქვია ჩაუწიო და ხუდებით ვიარო არა იმენა მაისურები უნდა მეცვას რა და ვიღაცებმა ანუ ისეთი გამოხმაურება წავიდა რა ჩვენ რო ასე ვზივართ რა ყიდიან რა და რაღაცა ესე და იმდენი მაისური გავყიდეთ და ისეთი მოდელები გავყიდეთ აი შენ რაც მოგწონს ყველაფერი არის გაკეთებული აი custom შრიფტი, custom ფონტი, custom ელემენტები ყველაფერი და მე რაც გავაკეთე აი მე მთელი გულით რაც ის გაკეთებაც მინდოდა და არა ისე რა არის პოპულარული ეს არის როკის სტილი რა მეტალიკა რა კი ეგ მომეწონა და ეს რა ეს ორი ყველაზე მეტი ეგ გავაკეთე როგორ იცი აი ყველაფერი აი რაღაცა კონტექსტურად რომ უნდა იყოს და აი ყველაზე აი ერთი სივრცე რომ მოვცე სადაც ჩემს საქმეს ვიტყოდი აი სურზე იყო აი გამომიღე და ჩავდე რა რასაც რაც მანდარი გამოყენებული ეს ჩონჩხი და რაღაცა იმდენი ხანი ვაედითე ფოტოშოპში რომ სანამ აი ესე აი ერთი პიქსელიც რა მომწონდა მაგ გასაჩვლიდი და რაღაცა სხვანაირად ვაკეთებდი რომ აი მას შევხედე მეთქი ესაა მაისური რომელსაც რავი რა სუმექნება რა დაჟე ჩემ შვილსაც ეგეც გავუკეთებ შვილ ყველას ვაფშე და
ეგ მაისური როგორც კი, აი ცოტა ისეთმა ტიპებმა ვიც მეტალსა როკს უსმენს და აი უდანავ კავშირი აქვს მეტალიკასთან, აი ეგრევე წამოყლა Rolling Stone რაღაცა Metallica რაღაცა. თან ეხლა როგორ არის კიდე თემა იცი? ეგ მაისური მინდოდა რომ მარტო ჩემი ყო, აი როგორც Hatfield-ი Nothing Else Matters წერდა, ხო გახსოვს თავის სიყვარულს ველაპარაკებოდა და იმენა ზუსტად მარტო მე და შენ სიმღერა მეტი არავისიო და ვინ ულრიხს რო არის თქვა რომ ეგ მაგარია მე არც ჩასვავდნენ ვაფშე იმ set-list-ში და ხო ანუ Hatfield-ი ხო იძახდა რომ ეგ მარტო ჩემი სიმღერაა და კავშირი არ აქვს მეტალიკასთან. რაღაცა ეგრე უყურებდი რა მაგ მაისურს რომ ამას არც გავყიდი და აი მარტო ჩემი იქნება და მარტო და რაღაცა story დავდე თუ ვიდეო დავდე, ანუ არც მიფიქრია მაგაზე რომ ის რა ქვია ეს მაისური ვინმეს მოეწონებოდა ჩემგარდა და აი ის რო გავხსენი უცებ რომ ტელეფონმა დაიწყო ეს ტრიპინი და რომ მოვიდა SMS-ები რომ ცალკე მეტალიკის ჯგუფი და რო ტიპებმა და მეთქი აუ ეს რა გავიშალე რომ მე რომ მინდოდა რომ მარტო ჩემი ყოფილიყო ეგ არის აუ ეხა ერთი 10 კაცის რა მაგრამ წინააღმდეგი არ ვარ ეხა რა მეც ერთ-ერთი ვიქნებოდი იმიტომ რომ როგორც კი ვნახე ვიდეოში ეგრევე screenshot-ი გავაკეთე ვიდეოსი და იმაზე ფოტოც ქონა დადებული პროფაილზე მე მგონი სადაც ის მაისური გეცო რა და მეთქი უეჭველი უნდა ვკითხო მეთქი სადა იცრია რა ეგ მაინტერესა და მე რაღაც მომენტში შევყევი Instagram-ზე ვიპოვე უცებ ანუ უცებ შევხედე იმაში ბიოში რო გქონდა რაღაცა ლინკი გადავედი და იქ მეთქი ეგ არის რა ვიპოვე სადაც ხო ეგ მაისური გახდა ძალიან პოპულარული ეგ გახდა პოპულარული კიდე გახდა რეტრო და ნახე ხა მან რა ხდება რეტრო არის გოგოების მაისური იდეაში მაგრამ ძალიან ბევრმა ბიჭმა იყიდა ვარდისფერი მე ვარდისფერი გაგვითავდა და იგივე რეტრო იმიტომ რაღაც ხანარი ვარდისფერია რაღაც გახუნებული დამჭდარი რაღაცა და იქ ძალიან აი ცოტა ეს არის ხო არ ვიცი მაგ რა ქვია რა მაგრამ ეგეთი ვარდისფერი ბევრი მაისური არ მინახავს და თან ისეთია რა აი საზაფხულო ტიპი არის რა და ყველანაირი აგრესიისგან რო გცლის რა თან ესეთია და ანუ ძალიან ბევრმა ბიჭმა იყიდა და მე დავსხედით და ვფიქრობდით რომ ეხლა რა ვქნათ? ანუ აღარ გვაქვს ფიზიკურად და მე იგივე სტილი გადავაწყოთ ლურჯი. ისიც გაიყიდა და ისიც გაგვითავდა და ეხლა მე რა ვქნათ ეხლა და გამოვიწერთ ახალი პარტია და მაგრად მუშაობს მოკლედ ეგეთი და ეხლა გვინდა რომ ხუდების უკვე გზაშია გამოწერილი გვაქვს და ხუდების რაღაცა ისინიც გვაქვს. მაგის ლინკიც იქნება აღწერაში გადახედეთ. გამოიწერეთ და ეხლა გვინდა ცოტა გლობალზეც გავიდეთ რაღაცები. უბრალოდ თემა არის ის რომ საქართველოსთან ცოტა რთული არის აი შიპინგი და რაღაცა ხო აი იქ რა და აი მაგ გზას ვცდილობთ რომ რაღაცნაირად გავიმარტივოთ კიდე არის ერთი მანდ ამბავი რა რომ ამას არ ვიძახი რაღაცა კომერცი ან მე არ მაქვს გათვლა რომ ეხლა ჩვენ გავხდებით რაღაცა ზარა და რაღაცა ესეთი რა რაღაცა მაგანატი რა უბრალოდ სულ მინდოდა რომ აი და აი წიგნებში აი ბიზნეს ლიტერატურას რო ვისწავლე ხოლმე ძალიან ხშირად ხდება ეგეთი მომენტები რომ აი ისეთი ტიპები რა უსაც ძალიან აი ილონ მასკი მაგალითად ხო ანუ გიგანტები აქვს ტექის შექმნილი მეტა ცუკერბერგი და ეგეთი ხალხი იძახიან რომ ანუ სულ გვინდოდაო ქონოდაო აი ჩვენი პატარა სტარტაპი რა რომელიც დიდ ფულს არ წერს მაგრამ ისეთ მაგან მუღამს გაძლევს რომ აი გინდა მაგის კეთება რა და მით უმეტეს ისეთი რაღაცა სადაც აი რაღაცა ხელით გიწევს რაღაცების კეთება რა აი მაგის მუღამი მქონდა სულ რა მნიშვნელობა არ აქვს ეგითნებოდა ტანსაცმელი თუ დრონი თუ ტელეფონი თუ რაღაცა მიკროფონი თუ რაღაცა აი ხელით მინდოდა რომ აი მე თვითონ რაღაცები გამეკეთებინა რა რომ აი დიდი მოგება არ დაეწერა მაგრამ იმ ხელა სიამოვნებას მაძლევს იმ ხელა მუღამი აქვს და იმ ხელა ინსპირაცია აქვს და თან პერსპექტივა და შესაძლებლობა აქვს რომ ეგ განვითარდეს ისე რომ აი შენ რაღაც ძალიან იდეაში ამაში ძალიან ბევრი ძალისხმევა მიდის ეხლა ჩვენ რასაც ვაკეთებთ რა იმიტომ რომ დივერსიფიცირებული გვაქვს პრინტი ერთგან მზადდება ეს აქეთ მზადდება ანუ ძალიან ბევრი და მე ვკრიბავთ ამ ყველაფერს ერთად და მე კიდე ხელით რაღაცას ვაკეთებ ძალისხმევას და მე გამოდის ეს ანუ ის არ არის რომ უცებ რაღაცა შევაგდო პრინტერზე და ერთად დამიბეჭდოს ყველაფერი და ავაწყო და მორჩა ეგრე არ არის ძალიან შრომატევი საქმე მაგრამ თვითონ შედეგს რო ხედავ რომ ანუ აი ადამიანები ჩემ მაისური აცვიათ და მოწონთ დიზაინი და რაღაც დადებითს კომენტარებს ვიღებ ეგ იმდენად მომწონს და ისეთი დრაივია რომ აი ძალიან მიხარია რა რომ აი რაღაც მაგ მომენტამდე მივედი რომ აი ეხა ამ საქმეში ვარ ჩართული და მაგრად მსიამოვნებს რა და ნუ თან შემსავსაც წერს რა ცუდად არ წერს მაგრამ ალბათ გონია რომ სრულად რო გადავერთო გაცილებით მასშტაბურ რაღაცების კეთება შემიძლია მე ვფიქრობ მე ჩემს გეგმებზეც მოგიყვები და ვნახოთ მე ეგეც როგორ დაილანჩება შეიძლება რაღაცა საინტერესო მიქსებიც გამოვიდეს ეხლა ბოლო ნაწილზე მინდა გადავიდე ანრეი ტექნოლოგიაზე
რაღაცებზე უკვე შევეხეთ, მაგრამ უშუალოდ მინდა ტექნოლოგია, რომელიც აი პროდუქტ დიზაინის მიმართულებით მუშაობს, პროდუქტის დიზაინის მიმართულებით მუშაობს და განსაკუთრებით ვებ და მობაილ აპლიკაციების თემაში Figma ახსენე და სხვა პროგრამა და ეხლა რამდენიმე ანონსი ვნახე Figma-ს ბოლო იმაზე პრეზენტაციაზე, რომელსაც development-ს უმატებენ და როგორც Lovely ან რაღაცა ეგეთი გაკეთება უნდათ. როგორც ცვლის ეს თანამედროვე თულები, თუნდაც AI თულები ან Lovely აიღე ან ნებისმიერი ეგეთი თული, ზოგადად აი ამ საქმიანობას ან სპეციფიკას ან მიდგომას ან ამ შემდეგ. ეხლა შენ იდეაში ისეთ შეკითხვა, რომელსაც გასაუბრებაზე უნდა უსვამდნენ UX UI დიზაინერებს რა და მაგ პასუხის მიხედვით უნდა წყვეტდნენ გაიყვანონ თუ არა. იმიტომ რომ ეგ კითხვა არის ის, რომელიც ძალიანად გაჩვენებს დიზაინერის mindset-ს და ტვინწყობას რა. ნახე ხა რა ხდება. დღეს დიზაინი აღარ არის მარტო რაღაც ვიზუალი და გარეგნული მხარე და ფერები და ასე ვთქვათ რა. ანუ დიზაინი არის ძალიან სტრატეგიული ხედვა. ანუ თავმოყარე კომპანიები უკვე ქირაობენ ისეთ ხალხს, ვისაც ეგ ესმის. რომ რაღაცა ემოციები უნდა მოდიოდეს რა, როდესაც რაღაცა დიზაინს აკეთებ რა. ანუ მე ეგ შემოიტანა იდეაში Apple-მა. და Apple-მდე შემოიტანა Dieter Rams-მა, როდესაც Brown-ის თავარი ის გახდა დიზაინერი და ჩამოყალიბა 10 წესი, რომელიც დიზაინერების სამყაროში არის დაახლოებით 10 მცნება რა და Apple-მა გააკეთა ის, რომ აი ნახე ძველი აი მეორე მსოფლიო ომის დროინდელი საბჭოთა რაღაცა ნივთები ხო ყოველას მოგვეპოვება სახში და იმას რო შეხედო რა, ანუ ნივთი თავის საქმეს აკეთებს, მაგრამ აი ემოციები არ არის რა. ანუ რაღაცა ძალიან კუთხოვანი, რაღაცა მართკუთხა, რაღაცა საგნები არის რა, რომელსაც არ აქვს ემოცია, თავის საქმეს აკეთებს, ტელეფონებიც ეგრე იყო 2000-იანების დასაწყისში რა, რომ ძალიან მკვდარი ინტერფეისი, განა ტექნიკურად არ იყო მაგის განვითარების საშუალება, მაგრამ რავი, ხა ტელეფონი ცოცხლობს ერთი კვირა რა და SMS-ი დაარეკა SMS-ი ზარის გადამისამართება, всё, მეტი არ გინდა რა. და Apple-მა რა გააკეთა, ეგენი ჩახსნა ყველაფერი და ემოციებზე დააშენა რა. აი შენ რომ ეს ტელეფონი გიჭირავს, მეც iPhone-ი მაქვს, შენც iPhone-ი, შემთხვევით ხო არ არის იქ. და ტელეფონი რო გიჭირავს, ანუ ის აპლიკაციების შიგნით რაც არის, რაღაცა ყველანაირი UX-ი არის. ანუ სამომხმარებლო იმათ შეგიფუთა რა, გამოცდილებად იქ და ანუ შენ რო ტელეფონი გიჭირავს, უკვე აღარ კმაყოფილდები იმის ვიზუალური. ეხლა მე რო შენ მოგცე Samsung თუ Siemens C45. რა იმას დაგიტოვებს ეხლა ბაზარი არა, დარეკ ტელეფონი. ხო, ტელეფონი გვაქვს. ყველას გვიფუჭდება ტელეფონები და მაგ ტელეფონს შეიძლება ხმარობდეთ, რაღაც უცებ რა, დაგჭირდა და აი ტელეფონმა დარეკოს მიწერო რა. მაგისთვის ოკეია, მაგრამ ეხლა ჩვენ რატო უყურებთ მაგას უფრო მაღალი მოთხოვნებით, რომ ანუ კამერაც უნდა კონდეს, იმას ხმაც უნდა კონდეს, რაღაც YouTube-იც უნდა იყოს დაყენებული, ლამაზი ისიც უნდა, ჰერცებიც უნდა კონდეს მაღალი, ფერებიც და ასე შემდეგ, რომ ანუ უკვე ემოციებში გადავდივართ რა. ტექნოლოგიებმა იდეაში მოიტანა ეგ, რომ რაც უფრო წინ მივდივართ, ანუ ემოციური მხარე უფრო წინ გამოდის და უკვე აღარ არის საკმარისი რაღაცა მარტო ვიზუალი კონდეს რა და ამ Figma-ს და ზოგადად თულების განვითარებასაც ეგ მოაქვს, რომ აი რაღაც ემოციურ დონეზე, აი AI-ის ვიდეოებს რო ნახულობთ რა. რაღაცა ემოციურ ისინიც ხო შემოაქვს რაღაცა მუხტი რა, რაღაცა AI ვიდეოებს, რომ რაღაცა ხრუბლები და ბუშტები და ბალიშები და რაღაც, რომ ანუ მარტო ის ვიდეო, აი ხო 2000-იანების კარგ ფილმს რა, აი გლადიატორი მაგალითად ხო, ანუ რამდენი რა სპეციფექტები ეხა გამოყენებული ხო, მაგრამ აი ხა რო აიღო ისეთი ფილმი, რომელიც ეხა გამოდის, აი უფრო ემოციებს აწვება რა, ხო ხდები? და აი ტექნიკაშიც არის ეგრე რა. გლადიატორი აწვება, ხო? გლადიატორი არა, ნახე რას ვიძახი. დღევანდელ რეალობაში გადაღებული ფილმები უფრო არის ემოციური ისა რა და ძველ ადრე რა ფილმებს იღებდნენ, ეგ ნაკლებად არის ემოციური და უფრო რაღაც საუნდით ხო, აი Apple-ის ნებისმიერი პროდუქტი რო აიღო, ეგ არის მარტო სუფთა სამომხმარებლო გამოცდილებაზე არის აქცენტი რა და ანუ ემოციებზე არის აქცენტი. Nokia რაღაც N95 რო აიღო, ან რაღაც 7210 ძველი ტელეფონი. ჩემი ცხოცხში. ჩემი იყო 7210. და ანუ მაგ დროს რაღაცა Dieter Rams-მა შექმნა 10 მცნების რა ქვია ეს, რომ აღარ მახსოვს ძალიან ადრე 60-იან წლებში თუ 70-იან ძალიან ადრე მაგ დროს მობილური ტელეფონები არც იყო წესიერად განვითარებული და რა ეხლა მაშინ ემოციურ რაღაცას ვერ შექმნიდნენ თუ რა და თემა არის რომ ზოგადად აი ეს ტექნიკური AI თულები არის დღეს მაგათი მოკლედ ძალიან შეცვალა სამუშაო პროცესები რა არა ტემპიც ხო რომ აი იმდენად ჩქარა იყრება ეს AI თულები და იმდენად ფოკუსირებულია რაღაცებზე ისევ ამ თემას რო დაუბრუნდე
რაღაც პერიოდი იყო, ამინდები იყო ძალიან არეული და ჩვენ გვინდოდა ფოტოების გადაღება გარეთ და უბრალოდ ვერ გავდიოდით ხიშუკი გვინდოდა და გახსოვს უწვიმები რო იყო, აი ესა რა, მიყოლებით დღეები და აი რა ვქნათ და მეთქე რაღაცა AI თული იქნება, რომელსაც ჩაუგდებ რაღაცა ტანსაცმლის სურათს, მაისურიც და ჩააცმევს ვიღაცას. ვიპოვე ეგეთი new black AI თუ რაღაც ეგრე ქვია რა, მაგრამ ეხლა რა ხდება? ანუ სურათს რო ვაგდებდი, ეხლა ეს იმდენად დეტალიზებულია, რომ ყველგან რაღაცა არის დახატული და ამაზე უფრო დეტალიზებული მაისურიც გვაქვს, რომ სადღაც რაღაცას მაინც ურევდა რა. ანუ მთლიანად არ გამოყავდა. ან რაღაცა ამას სხვა ფერად აგიხატავდა, ანუ რაღაცას აკეთებდა რა, თავის საქმეს აკეთებდა, მაგრამ არა იმ სიზუსტით, აი გადაობის პონჩი რაღაცები შეგეძლო გაგეკეთებინა, მაგრამ არა იმ სიზუსტით, რომ ჩვენ ეხლა იქ Instagram-ში შეგვექნა ჩვენი ასაკუსაცი და იქ დაგვეტყვი. ანუ ეგ აი ძალიან მიფუჩეჩებული იქნებოდა რა ჩვენი მხრიდან და ეგ AI თულები ზოგადად იმის საშუალებას იძლევა, რომ მთელი შენი აი ეს სამუშაო პროცესი რაც გაქვს რუტინა, აი ესე გადაჭრა შუაზე და ის რაღაც მორჩენილი დრო სხვა რამეს დაუთმო. ეხლა მე რაც მახსოვს Photoshop-ში მე რა საიტების მიკეთებია დესკტოპი და mobile ვერსიები, მაშინ სად იყო auto layout-ები და ისინი, რა ქვია, კომპონენტები და variable-ები და ისინი, ხო? ყველაფერს ხელით ვქნიდით, ათობით ვერსიას ტესტავდით, ვამუშავებდით, არ მოგვეწონებოდა რაღაცა სხვა ალტერნატიულ ვერსიებს ვაკეთებდით, ტესტავდით და ამაში იმდენი დრო მიდიოდა, რომ ეხლა იქ ყველაფერი შემიძლია ვაკეთო 1 საათში, 1 კვირის საქმე რა და ზოგადად გონია რომ აი მომავალში რა რო ამბობენ რომ აი მომავლის პროფესია რა არის და როგორ შეიძლება იქ ყველაფერი გამოიყენოს, ყველაფერი მიდის იქამდე რომ აი ძლიერი დიზაინერი ვინ შეიძლება მომავალში იყოს რა, აი ვისაც შეუძლია ადამიანური ტვინის და ადამიანური ტვინის და აი სისტემის რაღაცა ინტერფეისების ინტუიტიურად შექმნა რა, რომ რაღაცა AI კომუნიკატორის დონეზე რო იყოს რა და რაღაცა ძლიერი ტიპები მე მგონია იქნებიან ისეთი ადამიანები, ვისაც შეიძლებათ რომ აი AI-ის და ადამიანური ტვინის რაღაცა სისტემები ააწყონ და არა მხოლოდ ეგ ააწყონ კიდე, არამედ ისმოდეთ ზოგადად რატომ დაარსებობდეს ეგ სისტემა რა. აი გამოკლედ AI-სთან დაკავშირებით ჩემი აზრი. შენ თქვი ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა და აი აბსოლუტურად გეთანხმები რომ მეც მთელი კვირის საქმე გამიმარტივა და 1 საათი, 2 საათი მჭირდება ხოლმე მაგის გასაკეთებლად. მაგრამ მაგის მიუხედავად 1 კვირის მასალას 1 საათში აკეთებ. ეგ იმას ხო არ ნიშნავს რომ საქმე აღარ გაქვს 1 კვირაში, ანუ უფრო მეტი საქმეს ხო არ აკეთებ ახლა კვირაში ვიდრე AI-ის გარშე აკეთებდი ხოლმე. არა, ეგ დრო მე შემიძლია გამოვიყენო სხვა რაღაცისთვის რა. ისევ ახალი თულის შესასწავლად შემიძლია გამოვიყენო და განვითარდი, როგორც წინაზე ვახსენე, ხო, ანუ დღეში რაღაც კონკრეტული საათები მე მაქვს გამოყენებული თვით განვითარებისთვის რა. ეგ რას ნიშნავს? ტელეფონი მაქვს გათიშული. კონკრეტული ტიპების გარდა ვერავინ ვერ დამირეკავს მე რა. და აი ეს ვზივარ, რაღაცა სადღაც ვნახე, იმას ვსწავლობ რა. რომ აი რავი რა, ვიდეოს გაკეთება შემიძლია, მაგალითად, ჩემი მაისურებით ვიღაც ტიპი შემიძლია გამოვიყენო და რაღაც 5-6 დავზოგო რა მაგაში, რატო არა? რაღაც $40 subscription-ი რო გავაკეთო, რა გავაკეთებ რა. ანუ Photoshop-ის generative fill-ი აბა რა არის? AI არ არის? ანუ ადრე რომ მე იქ რაღაცა clone tool-ით რაღაცა გადმოქონდა პიქსელები აქეთ-იქით და რაღაცა content fill-ით რაღაცებს ვაკეთებდი. ანუ რაღაცას მოუნიშნავ, დავაჭერე რომ content რაღაცა просто generative fill-აკრობა შექმნა. მორჩა, ან რაღაცა სურათი არ მყოფნის ხო, იმაში რეზოლუციაში. crop scaling-ი. აბა რა არის ხო? ისა რა და სხვა შეს Photoshop-ში უიყენებდა ისეაც რა, ანუ scaling-შიც AI იყო ხოლმე. ხო, ანუ პიქსელის გადამრავლება სხვანაირად, просто ერთი კიდე აი რაღაცა რაც არ მომწონს ძალიან ის რა ქვია Figma-ში რა, არის ის რომ ნელ-ნელა იმსგავსება Adobe-ს რა, ანუ Adobe-ს ძალიან ბევრი ისა თუ მაგას ხო მთელი ამბავი იყო, ანუ Adobe მიყიდა და მე ვერ და მე ხო, იმიტომ რომ ისა მონოპოლიის რაღაცა კანონის ფარგლებში Figma იჭრება თან ისე რა ძალიან რისკავს რა მაგ მე ეგრე მგონია ხა მე არა ვარ ხა Figma-ს XD რო იყო ხო? ხო, experience design-ი იყო ჩემი პირველი თული, ბევრმა არ იცის XD-ს ხო experience design. პირველი თული იყო Adobe-ს, რომელიც უშუალოდ ჩვენნაირ ტიპებზე იყო მორგებული რა. და მე უბრალოდ Figma-მ ჩაყლაპა. და მანდი ხა რა ხდება? ანუ დღეს Figma-ში შეგიძლია შენ როგორც ილუსტრაციები გააკეთო. ისე რაღაცა კოდიც კი დაწერო, იმით რა ქვია, Figma Make-ით. მე არ მიმუშავია, მაგრამ ანუ მინახავს რა ვიდეოები, როცა რაღაცა იმას აკეთებენ, ინტერაქციებს აკეთებენ მაგ თულით. ასევე შეგიძლია მარკეტერებისთვის არის
ფიგმას რაღაც კონკრეტულად აღარ მახსოვს უბრალოდ სახელი აქვეა ვიდეო მიდევს როგორ უნდა აწყონ კამპანიების ვიზუალები ანუ Pinterest-ის ხო ჩახსნა Pinterest კი არ ბოდიში კანვაში აკეთებენ კი კანვაში ჩახ მე ძალიან ხშირად მინახია ტექსში აი to-do-ების და რაღაცეების ვიზუალიზაცია და პრეზენტაციებს ფიგმაში ვაკეთებენ ფიგმა ჯემი არ დაგაუწყეს რომელიც მიროს ის არის კონკურენტი არის ეხლა რა მოხდა მე მყავს მაგაცი რომელიც არის 3D არტისტი head of მიმართულება არის ტიპი რა და ფიგმა იცის როგორ იცი აი ფიგმას იყენებენ როგორც მიროდ ანუ იმას ხავს დიზაინერები კიდე რა სხვა მიმართულებით და ეს ბორდი მიროს ნაცვლად აქვს ფიგმაზე რომ მანახ გავგიჟდი მეთქი ანუ ბიჭო ფიგმა არის ანუ მაგდროს არ იყო თან ის ეხლა ბოლო განახლება რა გამოსული რა რაღაცა ილუსტრაციები და ინტერაქტიული კომპონენტები და ასე შემდეგ ეგენი არ იყო მარტო იყო ფიგმა და ფიგჯემი რა ისიც არის დამავიწყდა პრეზენტაციის მოდულიც არის ცალკე ჩაშენებული მიხსნენ რა მოკლედ ფიგმაში რომ ანა ტიპები მაინც ფიგმას იყენებენ პრეზენტაციის და ბარემ ჩავსვათ და პროტოტიპსაც გადმოვიტან და ერთ წუთში იქნება ყველაფერი და ამ ისა რომ მანახა ეს გამოხსნერდი რომ მეთქი ანუ ბორდი როგორ შეიძლება ფიგმაში კონდეს და მე ამიხსნა რა რომ ჩვენ ამას ეგრე ვიყენებთ ანუ თვითონ განაიცოდა ფიგმას თულები და ანუ რაღაც კი იცოდა ეხა იქ რაღაცა ვებ რაღაც დიზაინისტვის რო არის და UI დანიშნულება შეუცვალა დანიშნულება ქონდა როგორც მირო რა და აი მანდ მივხვდი რომ ანუ არსებობენ კატეგორია ადამიანების თან ეს არ არის ჩვეულებრივი ტიპის ეს არის head of design 3D მიმართულების რა 3D არტისტია და მანდ მივხვდი რომ ანუ ფიგმას ძალიან ბევრი ისინი აქვს რა რავი აიკონებს აი მაშინ სულ არ იყო ეს ილუსტრაციის მხარე რა გამოსული და აიკონები შეგიძლიათ ახატო და ჩვენ TBC-ში გაკეთებული გქონდეთ ანუ აიკონები ფიგმაში ნაცვლად იმის რომ ილუსტრატორში გაგვეკეთებინათ და იდეაში ილუსტრატორი უფრო ფუნქციურად მდიდარია მაგ მიმართულებით ფიგმაში საჩვეულებრივად რა აქვს რა მაგის ხარდაჭერა და იქ რაღაცა ბულიან ოპერაციები შეგიძლიათ ჩაატარო რა და ანუ იმდენად ესე შემოვიდა ყველაფერში ეს ფიგმა რომ ჯერ თან დამძიმდა ანუ ფუნქციურად ძალიან დამძიმდა ბევრი რაღაცა არის ფიგმაში რაც აი დეველოპერების მხარეს უფრო გადაწონის რა იდეაში რა და ეგ ყოველი სიახლეების დამატება და დემოუდი და რაღაცეები იდეაში იმას ეხმარება რომ აი მე და შენ როგორც შენ სიტყვაზე დეველოპერი ხარ ერთ ენაზე ვისაუბროთ რა მაგრამ არ თulis სწორად რომ აი რაღაცა მონოპოლია კონდეს და ავი ხა შეიძლება სამონტაჟო პროგრამას დაამატოს ბარემ და რაღაცა დაამძიმოს ყოლი რაც არ არის და რითაც მაგალითად After Effects უწევს კონკურენციას, ეგ ნუ რაღაც დონეზე არის რა, ეს პლაგინები და რაღაც შეიძლება აწყო, არის ანიმაციები. ანუ Smart Animate არის, მაგრამ არ არის. ვიდეო შეიძლება? იმის ფიგმაში კი აქვს როგორ ახლა. კი და ანუ ისე დონეზე არ არის როგორც After Effects-ში ვიყენებთ ხოლმე რა, მაგრამ ანუ ერთადერთი აი ეგ აკლია, რომ აი რაღაცა hands-on tool-ი იყოს, რომ აი რაღაცა გაუწერო ანიმაციები ესე მინდა და რაღაც ერთი სრული ციკლი გაგიკეთოს ანიმაციით, როგორც ამას After Effects-ი აკეთებს რა. ეგ არ არის. რაღაც მგონია რომ მაგასაც აუცილებლად დაამატებენ რა. აი ეგ დამძიმდა მოკლედ ფიგმა, მაგრამ ფულს აკეთებენ ბიჭები რა პრობლემა. მე ვცდილობ ხოლმე მაინც რაღაცებში მაინც ჭირდება, აი ბულიან თულები რო ახსენე, დიდად არ მომწონს მაინც როგორც ფიგმაშია და ილუსტრატორში მიწევს ხოლმე ხანდახან რაღაც აიკონები და მე ერთი მარტივი ეგ არის რომ copy paste-ით რო გადადის პირდაპირ, ეგ ძალიან მაგარია რა. ეგ ძალიან მაგარია. ფიგმას იმდენი პლაგინი აქვს, რომ ანიმაციები აკეთო და რაღაცა ინტერაქტიული რაღაცები გააკეთო და მაგით ითამაშო. მე მაქვს გაკეთებული აი სხვათა შორის Revolut-ისგან რომ მივიღე ოფერი ფიგმაში გაკეთებულმა პროტოტიპმა ძალიან მიშველა მაგ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ეს ძალიან მუშაობს რა, ზოგადად განსაკუთრებით სატესტო დავალებებისას, აი რაღაც wow ეფექტის რაღაცა ისეთი მიკრო-მაკრო რაღაცა ინტერაქციები რა. იმიტომ რომ გავაკეთე როგორ უნდა მე თუ გენა ვიდეოს ჩაგიგდებ და ჩასვე იმაში ვიდეოში რომ აი ბარათს რო აიღებ რა, ბანკი აი ბანკში რომ შევკვეთავ საკრედიტო ბარათს და დაგიმზადებენ და აი რაღაცა თითქოს ისეა რომ უნდა დარეკო, ან დაგირეკო, ან შეიძლება არ დაგირეკო, უნდა მიხვიდე ამის გააქტიურება, გამბლოკვა, ისა ახალი პინის დაყენება და ეგ გავაკეთე აი მე როგორ შევხედავდი მაგას. აი მაგ პროცესს ბარათის მაგალითად დაფრისვა რა, გაყინვა რანაირად იყო და რაღაცა თოვლი გამოდის და იყინება უცებ ბარათი და რაღაცა ფანტელებით სვივა და რაღაცა ეგეთი რაღაცები გავაკეთე, ისე მოვეწონათ იმაში რა ქვია. Revolut-ში რომ ოფერი გამომიგზავნეს რომ რაღაცა ჩამოდი ჩვენთან მადრიდში, რაღაცა ხელფასი ამდენი გექნება, ამდენი უზრუნველყავთ, მაგრამ რო ჩავედი უბრალოდ რაღაცა კულტურულად ცოტა ვერ დავალაგდით რა, ანუ იმათი გარემო ჩვენთვის ძალიან მიუღებელი იყო. მე ზოგადად არ ვარ ისეთი ტიპი რომ აი რაღაცა ესე თავ ჩაქინდრულმა ვიმუშაო თავ აუწეველმა და რაღაცა სხვა ცხოვრება არ მქონდეს სამსახურის გარდა.
ანუ რაღაც 10 საათი რომ მომინდეს მაგასთან მისვლა, არც ვერ ეკავ ხოლმე, ისე მივდივარ და ასევე ეგრე მოდიან ხოლმე ჩემთან. რაღაც ეგეთი ცხოვრება მაქვს რა და იქ მაგას ვერ ვიზავდი. მაგის გარდა კიდე იქ რაღაცა ის ბენეფიტები რაც აქ მაქვს, ახლობლები, მეგობრები, რაღაცა იქ არ მიყოლებოდა და ნუ მოკლედ კიდე ბევრი ნიუანსი არის, გამოც ბოლოს რო დავწონე, ეგ ფინანსები ნახდათ არ მიღირდა და აქ უფრო კარგად ვცხოვრობ და მაგიტომ მაგაზე უარი ვთქვი, თორე როგორც გამოცდილებად ძალიან მაგარი იყო რა. შენს გეგმებზე რომ მითხრა ეხა, ერთი რომ ბლოგებს აკეთებ, ვიდეოებს წერ, კურსები ჩაწერე, შენს ბრენდს ქმნი. მაგის გარდა რა გეგმები გაქვს უახლოეს მომავალში? უახლოეს მომავალში აუცილებლად უნდა გავაგრძელო ბლოგის კეთება ჩემი Instagram-ზე და ვიდეოების გადაღება, იმიტომ რომ რაღაცა იქ სამსახურივით მაქვს ისეთი, რომელიცგანაც ხელფასი არ მაქვს, მაგრამ იმდენად მომწონს, რომ ამაზე ალბათ სანამ ცხოვრობ უარს ვერასდროს ვერ ვიტყვი, არ ვიცი სხვა რამ უნდა შემიშალოს ხელი და მეორე აუცილებლად მინდა რომ ასაკუცა განვავითარო, გლობალზე გავიდე, უფრო ახალი ვერსიები დავამატო, მოდელები დავამატო, იმიტომ რომ როგორც ხედავ, ეგ ძალიან მოწონს რა აუდიტორიას. ეგეთი სტილის მაისურები, ზოგადად ეგეთი ფილოსოფია რა, რაღაც ურბანული სტილის თვით გამომხატველი, რაღაცა ფორმატი, მით უმეტეს ახლა ჩვენ დიზაინერები ვართ და აი პირველი კრიტიკოსები ჩვენი პროდუქტების ჩვენ ვართ რა. და გონია რომ ამ ხრივ ძალიან მეტი შესაძლებლობა გვაქვს რომ ეგ ვაკეთოთ, იმიტომ რომ რახან ამ სფეროში 10 წლეულები გვაქვს გამოცდილება და ძალიან კარგად გვესმის ეს. ასევე ისიც გვესმის რომ რაღაც დონეზე ამდენი ხანი რომ ამ სფეროში ხარ, მარკეტინგიც რაღაც დონეზე გესმის რა და მარკეტინგულათაც გინდა რომ სწორად უყურო. აი ეს ორი რამე მინდა რომ რაღაცა ჩემს რაღაც ფოკუსში იყოს რა. და მაგის გარდა ასევე მინდა მოგზაურობაც ცოტა კიდე უფრო გავააქტივრო, იმიტომ რომ ამ წელიწადში რაღაც ცოტა ვერ გავედი საზღვარგარეთ და ეგ არის რეალურად ის მთავარი დრაივი და მამოძრავებელი ძალა და რაღაც ახალი იდეების წყარო, რომ აი ჩახვალ რაღაცა ნახავ, იმიტომ რომ ერთია როცა დიზაინერი რაღაცას ნახავს და მეორეა რომ სიტყვაზე არ ვიცი რაღაცა არ ვიცი მარკეტერმა რაღაცა ნახოს რა, იმიტომ რომ ჩვენ ორივე ერთი და იგივე რაღაცას რო უყუროთ, იქიდან მე სხვა ინფორმაციას ვიღებ, სხვა პროფესიის ადამიანი სხვა ინფორმაციას იღებს. ამიტომაც ეგაა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი ეგ მაგ მიმართულებითაც უფრო მეტი ვიმოგზაურო, ცოტას არ მოგზაურობ, მაგრამ აი რაღაც მეც არ გავსულა ქვეყნიდან და ხო, აი რაღაცა წელიწადში მინიმუმ ორჯერ მინდა რომ გავიდე ხოლმე რა ქვეყნის გარეთ, ოღონდ ისეთი ადგილები ვნახო, რაც აქამდე არ მინახეს, თორე ხა ბარსელონაში ჩავიდე და კამპ ნოუ ვნახო, ეგ არაფერი რა. ძალიან დიდი მადლობა. ანრი, ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის, იმედია მაყურებლისათვის, საინტერესოსაც მენი იყო. დაგვიკომენტარეთ კითხვები თუ გაქვთ რამე, რაც შეიძლება ანრისგან გაინტერესებდეთ. და თავის გვერდზე შეგიძლიათ გადახვიდეთ და იკითხოთ და მე მგონია რომ აუცილებლად გაგცემთ პასუხს ამ ვიდეოს მოგვიწვნის მერე და რავი რა თემა დაგაინტერესებს შემდეგ ვიდეოს რომ ჩავწეროთ გინდათ რომ შემდეგი სტუმარი გყავდეს ეგ ყველაფერი მოკლედ დააკომენტარეთ ძალიან დიდი მადლობა კიდე ანრი გისურვებ წარმატებას და მგონია რომ ძალიან საინტერესო რაღაც გადაკვეთები შეიძლება გქონდეს ასევე მინდა შენს არხს ზოგადად იმ საქმეს რასაც შენ აკეთებ დიდი წარმატებები უსურვა ჩვენ გქონია გადაკვეთები უბრალოდ ადრე არ ვიცნობდით ერთმანეთს და გამიხარდა იმიტომ რომ თქვენი არხის მაყურებელი ვარ და ძალიან ყოველთვის ჩართული მაქვს ხოლმე რა ანუ მანქანაში სახლში რაღაცას რო ვაკეთებ ხოლმე აი სულ მიყვარს რომ აი ისეთ ხალხისგან ვისმენდე რაღაც ინფორმაციას რომელიც აი ჩემს სფეროსთან ახლოს არის და აი ყველანაირად ორიენტირებულია პროგრესზე და ადამიანების განვითარებაზე მით უმეტეს შენ ისეთ რაღაცას აკეთებ ხარ რომ აი უფრო ახალგაზრდებისკენ არის რა მიმართული და აი ამ სფეროშივე თუ დაიწყებთ რაღაც განვითარებას ეხლავე და ესეთი სფეროებით თუ დაინტერესდებით იქნება ძალიან მაგარი, იმიტომ რომ მომავალში ყველანაირად დაგეხმარებათ რა. მეც ან ჩემ დროს ეხლა რო ყოფილიყო ესეთი პოდკასტები და ეგეთ საშუალებები, ალბათ ეხლა სამჯერ უფრო მაღალ ლეველზე ვიქნებოდი ჩემი ცოდნით და გამოცდილებით, ვიდრე ეხლა ვარ. ამიტომ ყოველთვის მაგრამ ეხლა სწავლობ ხო? ეგ ძალიან მაგარი უნარია და მეც მაგას მიმართავ ხოლმე რა. ბევრი რამეს ანუ კვირაში ერთხელ მაინც ისეთი რაღაცა ვისწავლო, რომელიც ჩემს პროფესიას ან საქმიანობასთან საერთოდ არაფერ შუაშია რა. ხო, ანუ ეგ არის უწყვეტი შედეგი რა. ანუ ჩემ საქმიანობასთან არანაირი გადაკვეთა შეიძლება არ ქონდეს დანების ლესვას რა ან არანაირად, მაგრამ იმდენად შეიძლება ან საჭმლისკენ, აი YouTube-ზე არის ერთი არხი, აღარ მახსოვს რა ქვია, აზერბაიჯანელი ტიპი არის, ეს აკეთებს ხოლმე. კი, ძალიან დიდ რაღაცებს რო აკეთებს, ხო? აი რა უნდა მოხდეს, რომ აი ანხელა თევზი ხა, მე ჯერ საერთოდ არ მიყვარს თევზაობა. ეგ თურქი მეკუნა სხვა შე. აზერბაიჯანი. ხო, მაგარი კეს და
ტიპი არაფერს არ აკეთებს გარდა ან კომუნიკაცია ნული, აი სუპერ ესე იძახის და იმდენად ესთეტიურად აკეთებს და იმდენად აი კარგად არის რა შეფუთული და აი რაღაცა არ ვიცი სული არის თელი ჩადებული რომ აი ღამე აი ტვინს ვთიშავ ხოლმე საერთოდ აი სანამ დავიძინებ ყოველთვის 1 საათი ვკითხულობ და მე აი რაღაცა ეგეთი ვიდეო თუ შევხვდა უყურებ რომელიც არის ნაკლებად დატვირთული რაღაცა ემოციებით და ხმაურით და რაღაცა ბუნების ხედები მდინარე მოდის წყალი რაღაცა ხო აი მაგრად მისწორდება რა ეგეთი რაღაცეები რა და ეგ არავინ არ იცის რა შეიძლება გამოვლინდეს რა ან დღეს შეიძლება ეგ მომწონდეს ხო შეიძლება ვიღაცა ტიპი მანქანაზე რეცხავდეს რა კი მაგანის რეცხვა ხალიჩების რეცხვა ხო რა ზეცულცული და ნაგვიდან აღებული რაღაცების რესტავრაცია და ახალი სიცოცხლის შექმნა ხეზე მუშაობა ეგეთ რაღაცები მენო აი იმასაა კიდე ჰიტას ნათქვამი რა რომ რამდენიმე წლის წინ ტრენდში იყო რა ვიდეო ვიცი შეშის ჩეხვა ხო კი აი როცა ყავს მისტერ ბისტი და რა ვიცი მე იქ ნელკი და ვიღაც ტიპები რა და ეს არის MKBHD და ეგეთი ტიპები რა და აი ტრენდში არის შეშის ჩეხვა ესე იგი რა ხდება რომ ანუ ვიღაცა იმდენად მაგრად აკეთებს იმდენად გულით აკეთებს ამას რომ საინტერესოა რა და ხალხის დაიღალა რაღაცა ინფორმაციის მიღებისგან ხო რა და კიდე ძალიან ან შენ პოდკასტ კიდე რა აქვს რა კაი რა ტიპები მოდიან რომლებსაც კარგად ესმით საკუთარი სფერო და გულით აკეთებენ რა რაღაც კონკრეტული მიმართულება იქნება ეს product owner-ი იქნება ეს რაღაცა CEO იქნება ეს gaming-ის მიმართულებით ტიპი AI-ის მიმართულებით ტიპი ზოგადად აი ძალიან მიყვარს პროფესიონალებთან ურთიერთობა მე თავის საქმის ვისაც უყვარს რა ეგაა ძალიან მნიშვნელოვანი სკილი და უნარი და შესაძლებლობა რომ აი მე მინახავს მაგალითად ნევროლოგი რომელიც თელი გულით გიხსნის როგორ მუშაობს ნერვული სისტემა რა რომ აქ ჩაკუცებ და არტყავ იმას შეიძლება რაღაცა ფეხმა ესე გაიქნიოს და რატო ხდება ეგ რა და ესეთი ძალიან ისეთი გარწყნებული თვალებით მიხსნის რომ აი ეგ იმიტომ ხდება რა რომ აი ეს რაღაცა მინახავს ადამიანი რომელიც არის 65 კილო და რაღაცა 200 კილო ტიპები ვერ წევენ ფიზიკურად იმიტომ რომ რაღაც ნერვულში აქ დაბოლოება იცის იმას თიც რომ მიაჭერს ის ტიპი ვეღარ გწევს რა ანუ არის რა ეგეთი მომენტები ცხოვრებაში და აი ნებისმიერი რა ანუ ეს ნევროლოგი ვიღაცა შეიძლება იყოს არ ვიცი რაღაცა იმის რა ბენზინის ჩამსხმელი მაგრამ იმდენად მაგრად აკეთებდეს რომ აი ქსიამოვნებს რა იმასთან კომუნიკაცია და აი ეგ მიყვარს რომ აი საკუთარი სფეროს პროფესიონალს რო ნახავ და იმ სფეროზე რო ველაპარაკები ან შენ შეიძლება ვაშიაზე არისო რა აი რაღაცა წყალი როგორ დაასხა იმას ჭიქაში მაგასაც ცოდნა უნდა და აი ბარმენს რო ველაპარაკები და ის რო თავის პროფესიას გიხსნის ესე კარგად და რაღაც დეტალურად იმაშრება სამხედროები მოყვარს ძალიან რომელიც თავის პროფესიაზე გელაპარაკებიან ესეთი დიდი აღტკინებით და ემოციებით რომ აი რაღაც რატო გადაწყვეტეს იქ მარტივი არ არის სამხედრო რომ დაგჭირდეს всё შენი ცხოვრება გადადი და უნდა იფიქრო აუ ეხა არის ხოლმე რეინჯერის ღირებები არ შეხვედრია აუ აი აი ფოთლები რო ცვივა და რატო ცვივა ფოთოლი და ეს ხე ფესვები სოკოები და ეგეთი აუ უსმენ ხოლმე ერთი მომენტი არ გადამეხვევია აი დილით რო ყველას გძინავს და ნაგვის მეების ურნების რა ხარუხი რო ისმის აი მაგ ადამიანებთან მაგრად მიყვარს კომუნიკაცია თუ მაქვს საშუალება იმ დროს ავდექი რომ აი როგორ უყურე აი საერთოდ სხვა რაღაცებს გეუბნებიან და შენს სხვა რაღაცა ქონდა წარმოდგენილი რა ეგ არის რასაც შენი ზოგადად აი შენი ტიპის პოდკასტები აკეთებს რომ აი ეს ტიპები მოდიან და თავის რაღაცა ურბანისტი რომ მოიყვანო მაგალითად და რო გელაპარაკება როგორ უნდა იყოს დაგებული გზები და ინფრასტრუქტურა ქალაქის როგორ უნდა იყოს რავი ხა ეგეთი რაღაცები თუ არ გაინტერესებს ზოგადად არ ვიცი მაშინ ამიტომ მეგობრებო უყურეთ გამოიწერეთ ჩემი არხი ანდრის არხის გამოწერაც და გვერდის გამოწერაც არ დაგავიწყეთ ყველაფერი იქნება მოკეთ აღწერაში და მოკეთ შემდეგ ვიდეოს შეგხვდებით დროებით კარგად